განვაგრძოთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ დავამთავრეთ ორიგენის შესახებ მსჯელობა, მაგრამ შემდგომშიც არაერთგზის ვახსენებთ ამ პიროვნების სახელს, იმიტომ რომ გარკვეული მოღვაწეები საეკლესიო მწერლობის ისტორიაში ჭიდროდ უკავშირდებიან მის განსაკუთრებით პედაგოგიურ მოღვაწეობას და ის პირებიც, რომელთა შესახებაც ჩვენ ვისაუბრებთ, ორიგენეს მოწაფეები გახდნენ, მაგრამ იმ დებულებას, რომ არ შევცდეთ, კვლავ გავიხსენებთ, რომ ორიგენესთან მიმართებით ეკლესიის ისტორიაში გამოიყოფა სამი კატეგორია პირების ავტორებისა. ერთი, რომლებიც სრულად იზიარებდნენ ორიგენეს ყველა სწავლებას, ყველა ცდომილებას, ყველა ვარაუდს, და ესენი გახლავთ ქსნებარე ორიგენისტები, და ორიგენიზმი, მათი მოძღვრება, როგორც აღნიშნავდით, უფრო მეტად წვალებლურია, ვიდრე საკუთრივ ორიგენეს მოძღვრება, რადგანაც ერეტიკული ცდომილებანი ორიგენესი ორიგენიზმში კიდევ უფრო განივრცო იმ ვარაუდების, იმ ცდომილი ვარაუდების რჯულდებამდე აყვანით, რა ვარაუდებიც ორიგენეს ჰქონდა. ორიგენე მოგვაწოდა გარკვეული ვარაუდები, ეძიებდა რას, ეს ვარაუდები თავისთავად ცდომილი აღმოჩნდა და ორიგენეს მხოლოდ ვარაუდისეული ცდომილება ჰქონდა გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, გარდა პრინციპული ცდომილებებისა, ამას ვამბობთ. აი ეს ვარაუდისეული ცდომილებებიც კი ჩამოყალიბებულ ჭეშმარიტებად იქნა აღქმული მის მიმდევართაგან, რომლებმაც არა მხოლოდ პრინციპული გაუკუღმართებანი ორიგენეს სწავლებისა გაიზიარეს, არამედ ეს ვარაუდებიც არათუ გაიზიარეს, არამედ იმ პრინციპულ კატეგორიულ რჯულდებებამდე აიყვანეს, და ამიტომ ითვლება ორიგენიზმი უფრო მეტ და უფრო მკვეთრ მწვალებლობად, ვიდრე საკუთრივ ორიგენეს მოძღვრება. ესენი არიან, ასე ვთქვათ, მგზნებარე ორიგენისტები, როგორ ვთქვით. მეორე უკიდურესობა ესაა, ასევე მგზნებარე და უშეღავათო ანტიორიგენისტები, რომლებიც ყველაფერს უარყოფდნენ ორიგენესას, და მესამე გახლავთ შუახაზი, გზასამეუფო, რომლის ყველაზე დიდი წარმომადგენლები ჩვენ ვიცით კაბადოკიელი მამები, ბასილი დიდი, გრიგო ღვთისმეტყველი, გრიგოლ ნოსელი, რომლებმაც გამოკრიბეს ორიგენესგან, რაც კი ღირსეული იყო, ხოლო რაც კი განეშორებოდა მართლმადიდებლურ სწავლებას, უარყვეს, უკუაგდეს მათ ავტორთან ერთად, როგორც ეს განჩინებულია შემდეგში გელასი პაპის ერთ-ერთ დეკრეტში. ასე რომ არ უნდა იყოს გასაკვირი, როდესაც ორიგენეს მიმართ ჩვენ გარკვეულ შემთხვევებში დიდი სიმპათია ვპოვოთ, წმინდანთა შორისაც კი. ეს დიდი სიმპათია, დიდი პატივისცემა ორიგენეს მოღვაწეობისადმი გამოვლენილი ამა თუ იმ წმინდა მოძღვრისგან გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ ორიგენეს მოღვაწეობის ღირსეულ ნაწილს, რომელსაც გაუკუღმართება არ შეხებია. როგორც უკვე ვთქვით, ორიგენეს მოღვაწეობაში, ჯერ პრაქტიკულ მოღვაწეობაში არის დიდი ღირსებანი, არის უღირსებანი, მოძღვრებაში არის უამრავი და მკვეთრად ცდომილი აზრი, მაგრამ არის გამორჩეულად ღირსეული სწავლებანი, რომლებიც სწორედ კაბადოკელმა მამებმა გამოკრიბეს ტექსტობრივად და შემოგვინახეს. ლათინურადაც ითარგმნა წმინდანთაგან ის კეთილი სწავლებანი, რაც ორიგენეს შრომებში შესამჩნევია, და თვით ეს მოვლენაც, რომ ერთი მხრივ კაბადოკელმა მამებმა არა თუ ზოგადად და რაღაც პრაქტიკულ მოღვაწეობასთან დაკავშირებით შეაქეს რაღაცაში ორიგენე, არამედ მისი რჩეული სწავლებანიც კი წარმოგვიდგინეს და ღირსეულ მოძღვრებად შემოგვინახეს, ერთი მხრივ, და მეორე მხრივ ლათინურად თარგმნილმა წმინდა იერონიმემ მრავალი შრომა თარგმნა ორიგენესი, რაც მართლმადიდებლური სწავლების საწინააღმდეგოს არაფერს არ შეიცავდა. აი ეს ორი მოვლენაც კი თვალნათლივ ადასტურებს ორიგენეს მოღვაწეობაში საკმაოდ ხელმოსაჭედი და ხელშესახები ღირსეული ნაწილის არსებობას. ეს ღირსეული ნაწილი კიდევ უფრო მეტია მის პრაქტიკულ ღვაწლში, მის პედაგოგიურ მოღვაწეობაში, იმიტომ რომ აქ შესამჩნევია ორიგენესგან მთელი სისტემის სწავლებითი დისციპლინარული სისტემის დაფუძნება. ამიტომ, და ეს წინას არის შენიშნა, ამას გულისხმობდა ჩვენგან, არ უნდა გაგვიკვირდეს, როდესაც ამა თუ იმ მოღვაწისგან ორიგენეს ღვაწლისადმი პატივისცემის გამოვლინებას ვპოვებთ, რადგანაც აქ იგულისხმება მხოლოდ იმ ღირსეული ნაწილისადმი პატივისცემის გამოვლინება, რაც პრაქტიკულ თვალსაზრისითაც შესამჩნევია ორიგენესთან და რა თქმა უნდა სწავლებითი და თეორიული კუთხითაც. ასეთი ზოგადი განმარტების შემდეგ ჩვენ ვახსენებთ იმ პიროვნებას, რომლის შესახებაც საუბარი გვაქვს განსრახული. ეს გახლავთ ცნობილი მოღვაწე წმინდა დიონისე დიდი, დიონისე დიდი ალექსანდრიელი, ორიგენეს ცნობილი მოწაფე, დამოწაფებული ორიგენეს პალესტინის კესარიაში. მიუხედავ ისა, რომ დიონისე დიდი ალექსანდრიის
ეპისკოპოსი ხდება 248 წლიდან 265 წლის ჩათვლით და ალექსანდრიაშიც არსებობდა სასწავლებელი და ორიგენე პირველად იქ მოღვაწეობდა, როგორც ამას აღნიშნავდი ჩვენ თავის დროზე. მიუხედავად ამისა და მიუხედავად იმისა, რომ ბევრს სწორედ ასე ჰქონია, დიონისე მისი მოწაფე იყო არა ალექსანდრიიდან, ალექსანდრიული სასწავლებლიდან, არამედ პალესტინის კესარიის იმ სასწავლებლიდან, რაც იქ ორიგენემ 232 წლიდან გახსნა და ჩამოაყალიბა. ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი შთამბეჭდავი მოღვაწის შესახებ დიონისე ალექსანდრიელს გულისხმობთ, ჩვენ თითქმის არავითარი ხელშესახები ცნობა არ მოგვეპოვება. რაც უტყუარად ვიცით, ესაა მისი მოღვაწეობის პერიოდი 248-265 წლები, როგორც აღნიშნეთ. უტყუარად ვიცით ისიც, რომ იგი ორიგენეს მოწაფე იყო. ცნობილია, რომ მას დიონისეს დაწერილი ჰქონდა მრავალი ეპისტოლე, რომელთა უმნიშვნელო ფრაგმენტები, შინაარსი ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ იმ დიდ მოცულობასთან შედარებით უმნიშვნელო ფრაგმენტები შემონახულია ჩვენამდე. მისი შრომების ასევე მხოლოდ ფრაგმენტებია შემონახული, მაგრამ ეს დღევანდელი ვითარება გახლავთ. ხოლო თავის დროზე, როდესაც ყოველივე უდანაკარგოდ მკითხველისთვის დადებული იყო, მკითხველს შესაძლებლობა ჰქონდა, რომ მთლიანად შეესწავლა წმინდა დიონისე დიდის საღვთისმეტყველო მემკვიდრეობა, აი იმ ეპოქიდან მომდინარეობს ამ პიროვნების ეწოდებაც დიდი. ესე იგი, ეს ფრაგმენტები, რომ რეალური პროდუქცია ყოფილიყო მის და ამის მეტი არაფერი, ასეთ ეპითეს ეს მოღვაწე ვერ დაემსახურებდა, მაგრამ როცა სრული სახე შეგვიძლია თუნდაც ამ ფრაგმენტებიდან წარმოვიდგინოთ, ჩვენს წინაშე გამოიკვეთება ჭეშმარიტად მონუმენტური მოღვაწის ფიგურა, რომელმაც ფაქტობრივად ეპოქა შექმნა მესამე საუკუნის შუა წლებში. უდიდესი დამსახურება წმინდა დიონისე ალექსანდრიელსა გახლავთ იმ დროს უაღრესად ფეხმოკიდებული და გაბატონებული ერეტიკული ცრუსწავლების ქილიაზმის ძირფესვიანი აღმოფხვრა. მაგრამ ვიდრე ამ საკითხს უფრო კონკრეტულად შევეხებოდეთ, ჯერ იმას აღნიშნავთ, რომ დიონისე დიდისგან ჩვენამდე მოღწეული გახლავთ ორი ფრაგმენტი შრომისა აღთქმათა შესახებ. ორი ფრაგმენტი შემოგვენახა, ეს შრომა უეჭველად ცენტრალური უნდა ყოფილიყო და უმთავრესი დიონისე დიდის საღვთისმეტყველო და წერილობით მემკვიდრეობაში. ასევე საკმაოდ მოზრდილი ფრაგმენტი შემოგვენახა მისი შრომიდან ბუნების შესახებ. ამ ბოლო ხანებში გამოვლინდა და ჩვენ ამის პუბლიცირებას მოახდინეთ, გამოვაქვეყნეთ კიდეც, გამოვლინდა მისი უაღრესად მნიშვნელოვანი კომენტარი წმინდა დიონისე არეოპაგელის შრომაზე საღვთოთა სახელთათვის და სხვათა შორის ამ კომენტარის, დიონისე ალექსანდრიელის კომენტარის გამოვლინებით კიდევ ერთხელ დადასტურდა საეკლესიო გადმოცემა, რომ არეოპაგიტული შრომები არ არის გვიანდელი და არ არის პროკლედიადოხოსის შემდგომ ეპოქაში დაწერილი, ესე იგი მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში, როგორც ამას თითქმის საყოველთაოდ იზიარებს დღეს ფილოლოგია, ბიზანტინისტიკა. არამედ მესამე საუკუნეში ეს შრომები უკვე არსებობდა და კომენტირებაც ხდებოდა და დიონისე ალექსანდრიელის კომენტარი ამის თვალნათლივი ნიმუშია. ამ კომენტარს ჩვენ დეტალურად შევეხებით და კიდევ ფრაგმენტები მისი ეპისტოლეებიდან, რაც შემოგვენახა წმინდა ათანასე ალექსანდრიელის მიერ მეოთხე საუკუნის ამ უდიდესი მღვდელმთავრის მიერ, რომელმაც პატარა შრომა საკუთრივ წმინდა დიონისე ალექსანდრიელს მიუძღვნა. მიუძღვნა იმ გაუგებრობის გასაფანტავად, რაც დიონისე ალექსანდრიელის პიროვნებასთან დაკავშირებით წარმოიქმნა სწორედ ამ პერიოდში, ათანასე ალექსანდრიელის მოღვაწეობის პერიოდში, მეოთხე საუკუნის 30-40-იან წლებში. ეს იყო ის დრო, როდესაც არიანელებმა მოიპოვეს რა პოლიტიკური გამარჯვება, ასე პირდაპირ შეიძლება ითქვას, დაიწყეს, ესე იგი არიანელებმა მას შემდეგ, რაც პოლიტიკური გამარჯვება მოიპოვეს, დაიწყეს საეკლესიო არგუმენტების მოძიებაც საკუთარი შემზარავი სამოძღვრო გაუკუღმართების თითქოს და დასაცავად და დასამტკიცებლად. და ერთ-ერთ არგუმენტად ისინი მოუხმობდნენ სწორედ წმინდა დიონისე ალექსანდრიელის სიტყვებს მისი ერთ-ერთი ეპისტოლიდან. სიტყვებს თითქოს და იმის შესახებ, რომ იესო ქრისტე მაცხოვარი იგივე ძეღმერთი იყო ქმნილება, რასაც არიანელები მოძღვრობდნენ სწორედ. აი ამ გაუგებრობის გასაფანტავად წმინდა ათანასე ალექსანდრიელმა დაწერა მცირე მოცულობის შრომა სათაურით დიონისეს შესახებ და აქ იგულისხმება სწორედ წმინდა დიონისე ალექსანდრიელი. ამ მცირე შრომიდან ვიცით ჩვენ ის ცნობილი ინფორმაცია, თუ როგორ აღესრულა, როგორ გარდაიცვალა, როგორ მოკვდა ქუჩაში არიანული ერესის მამამთავარი არიოზი,
და ამავე შრომაშივე ეძლევა სრულყოფილი განმარტება დიონისე ალექსანდრიელის ღვთისმეტყველებას და ჩვენთვისაც მოცემულია ნიმუში, თუ როგორ უნდა სწავლობდეთ, ვაანალიზებდეთ და როგორ უნდა გამოგქონდეს დასკვნა ამა თუ იმ ღვთისმეტყველის პოზიციასთან დაკავშირებით. თუმცა ამაზე შემდგომ ვისაუბრებთ. პირველი, რაც გვინდა დიონისე ალექსანდრიელთან დაკავშირებით ვთქვათ, ესაა მისი შრომა ბუნების შესახებ. თვით სათაურიც საკმაოდ ნათლად ადასტურებს, რომ ამ შრომას საკუთრი მქადაგებლობითი დანიშნულება არ უნდა ჰქონოდა. ეს ჩამოყალიბებულად წინასწარ შედგენილი გეგმის მიხედვით დაწერილი შრომა ჩანს ფილოსოფიური მიზანდასახულობისა და მარტო ის ერთი ფრაგმენტი, რაც ამ შრომიდან ჩვენამდე ამოღწეული, თვალდათლი წარმოაჩენს, თუ როგორი საფუძვლიანი და სიღრმისეული ფილოსოფიური განსწავლობა ჰქონია მიღებული დიონისე ალექსანდრიელს. მას ასევე სპეციალურად ჰქონდა შესწავლილი რიტორიკა. რიტორიკის მასწავლებელი იყო და შესაბამისად ერთ-ერთი ფუძემდებელიცა საეკლესიო რიტორიკისა. ის კომენტარი, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, რაც ამ ბოლო ხანებში გამოვლინდა და რაც ერთვის წმინდა დიონისე არეოპაგელის, ამ ორმა დიონისემ აღრევ არ უნდა შემოიტანოს, ერთია დიონისე არეოპაგელი პირველ მეორე საუკუნეების მიჯნის მოღვაწე, მეორეა წმინდა დიონისე ალექსანდრიელი მესამე საუკუნის შუაწლების მოღვაწე. ამ მეორე დიონისემ კომენტირება მოახდინა იმ პირველი დიონისეს ნაშრომისა სათაურის საღთოთა სახელთათვის და ხსენებულ კომენტარში, რომელიც მის შესახებაც არის და ეს მის შესახებ ამ შემთხვევაში ცნობას გვაწვდის ჩვენ უფრო გვიანდელი მოღვაწე, მეშვიდე საუკუნის მოღვაწე წმინდა ანასტასი სინელი, სწორედ მან შემოგვინახა დიონისე ალექსანდრიელის კომენტარი დიონისე არეოპაგელის წინზე. ვიდრე ამ კომენტარის ციტირებას მოახდენდა ანასტასი სინელი, ის ავტორზეც გვაუწევს და ამბობს, რომ ეს ავტორი, კომენტარის ავტორი არის საღვთო მოღვაწეთაგანი, საღვთო მოღვაწე დიონისე ალექსანდრიელთა ეპისკოპოსი რიტორთაგანი, ანუ რიტორთა შორის ნაგულისხმევი, რიტორიკის როგორც სპეციალობის და როგორც პროფესიის მქონე. და ეს ფრაგმენტიც წიგნიდან ბუნების შესახებ სრულიად თვალსაჩინოდ გვიდასტურებს, რომ ამ ფრაგმენტის ავტორი არის უაღრესად განსწავლული არაზოგადად ასრულების ისტორიაში, არამედ საკუთრივ ფილოსოფიურ ტერმინოლოგიაში. ჩვენ რომ მისი ავტორი არ ვიცოდეთ, თავისუფლად შეიძლებოდა ეს ციტატა მიგვეკუთვნებინა ტერმინოლოგიური ზედმიწევნითობისა და ტერმინოლოგიური ცნობიერების სიღრმის შესაბამისად, თუნდაც არისტოტელესადმი ან და პლატონისადმი ან და სტოიკოსებისადმი. მაგრამ ეს არის ფრაგმენტი, სადაც არის პაექრობა ეპიკურელებთან, ბუნებასთან დაკავშირებით, წარმოჩენილია ცხადი აზრი ბუნების ღვთივდაბადებულობის შესახებ, განსხვავებით ანტიკური წარმოდგენებისაგან, და ეს წარმოდგენები სხვადასხვა იყო. ეპიკურელები კონკრეტულად თვლიდნენ, რომ მთელი სამყარო სხვა არაფერია თუ არა ატომთა უწესრიგო სივრცე, და ეს ატომები ერთიმეორეს ეჯახებია ამ უწესრიგო მოძრაობათა ჟამს, მათი შეერთებანი ნივთთა და სამყაროთა წარმოქმნის საფუძველია, მათი დაშორებანი პირიქით ხრწნაა, სიკვდილი და ასე შემდეგ. ხოლო დიონისე ალექსანდრიელი გამოთქვამს მოძღვრებას, რომ ყოვლის სათავე და ყოვლის შემოქმენი და ყოვლის შემამტკიცებელი თავადუფალია და დაშლას ყოველივესი უფლისმიერი დაშვებით აღსრულდება მისგან დადგენილი, ანუ ღვთივდადგენილი კანონზომიერების შესაბამისად ხდება და წარიმართება. ჩვენ განსაკუთრებით გვინდა ყურადღება შევაჩეროთ წმინდა დიონისე ალექსანდრიელის მეორე შრომაზე და ცენტრალურ შრომაზე, რასაც სათაურად ეწოდება აღთქმათა შესახებ. ამ შრომაზე, რა თქმა უნდა, საუბარს ამჯერად ვეღარ მოასწრებთ, მაგრამ უბრალოდ წინასწარ აღნიშნავს გავაკეთებთ, რომ ამ შრომაში, როგორც სათაურიდანაც ცხადია, საუბარი უნდა ყოფილიყო, დაწვრილებითი განმარტება უნდა ყოფილიყო მოწოდებული საღვთო აღთქმათა შესახებ, ერთი მხრივ ძველი აღთქმის შესახებ, მეორე მხრივ ახალი აღთქმის შესახებ და განსაკუთრებით ახალი აღთქმის შესახებ, თუ რა შინაარსი ჩაიდება ახალ აღთქმაში, რას გვინერგავს ახალი აღთქმა, რის სასოებას გვანიჭებს და რატომ მოხდა ამ ღვთისგან დადებული ახალი აღთქმულობის მცდარი გაგება ქრისტიანთა გარკვეულ ნაწილში, რამაც მოგვიანებით იმ პერიოდში ცალკეო რეგიონებში თითქმის საყოველთაოდ თომილების შინაარსი შეიძინა. აი ამის განმარტებას ეძღვნება აღნიშნული ნაშრომი. მისგან მოღწეულია ორი მოზრდილი ფრაგმენტი, უფრო ზუსტად შეიძლება გვეთქვა ციტატა, რაც დაცულია ევსები კესარიელის საეკლესიო ისტორიაში, და ეს ციტატებიც კი ჯერ საკუთრივ ამ შრომის შესახებ თვალნათლივ წარმოდგენას გვიქმნიან, მაგრამ ამავე დროს გვევლინება ეს ფრაგმენტები უაღრესად მნიშვნელოვან სწავლებათა და
ინფორმაციათა დამტევად, რის გამოც მათი განხილვა ჩვენი აზრით აუცილებელია. ამჯერად აქ შევჩერდებით და შემდგომ საუბარში სწორედ ამ ფრაგმენტების შესახებ გვექნება მსჯელობა. გმადლობთ ყურადღებისათვის. განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენს წინა საუბარში განვიხილავდით ორიგენეს ერთ-ერთი ცნობილი და სახელგანთქმული მოწაფის, წმინდა დიონისე ალექსანდრიელის, რომელსაც დიდი ეწოდა, შრომათა ფრაგმენტებს, რაც ჩვენამდე შემონახულა. ლავხას გაუსვამთ, რომ ამ განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე მოღვაწის შრომებიდან სამწუხაროდ მხოლოდ თითოეულ ფრაგმენტი შემოგვრჩა, რომელთაგან ერთი მისი შრომიდან ბუნების შესახებ უკვე განვიხილეთ და აქ ბევრი განსახილველი არც იყო, იმიტომ რომ ეს ფრაგმენტი მცირე ზომის გახლავთ და აღნიშნავდით, რომ ჩვენი ყურადღება გაცილებით უფრო მეტად მიპყრობილი იქნება აღნიშნული მოღვაწის მეორე შრომის იმ ფრაგმენტებისადმი, რაც ევსები კესარიელმა შემოგვინახა. ეს მეორე შრომა, რომლის სათაურიც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, მიუთითეთ, კერძოდ მას ეწოდება აღთქმათა შესახებ, ამგვარი სახელწოდებიდანვე ეს შრომა თავის არსებას უკვე გამოხატავს, დანიშნულებას ჩვენ წინაშე წარმოაჩენს, რომ განგვიმარტოს აღთქმანი დადებული კაცობრიობასთან ღვთის მიერ. კარგად არის ცნობილი, რომ საღვთოწერილი ორი აღთქმის მთლიანობაა, ძველი აღთქმისა და ახალი აღთქმისა. ეჭვი არ არის, რომ დამოუკიდებლად იმ პოლემიკური აუცილებელი ხასიათისა, რაც დიონისე ალექსანდრიელის შრომას უეჭველად ჰქონდა და ეს ფრაგმენტებში შესამჩნევია, აი ამის გარდაც ხსენებულ შრომაში განყენებული საღვთისმეტყველო სწავლებაც უეჭველად უნდა ყოფილიყო აღთქმათა რაობის შესახებ. ზოგადად შეგვიძლია აღნიშნოთ, რომ აღთქმათა შესახებ სწავლებანი ეკლესიის მამათა შრომებში ხშირად არის გამოკვეთილი, ჩამოყალიბებული სწავლებაა იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს ერთი მხრივ ძველი აღთქმა, რას ნიშნავს მეორე მხრივ ახალი აღთქმა. ამ აღთქმათა განმარტების გარკვეული მინიშნებითი თვალსაზრისით რაობის გადმოცემის მხრივ ჩვენ ადრეულ საუბრებში რამდენიმე მინიშნემ და რამდენიმე ყველაზე უფრო ზედმიწევნით გამომხატველი მათი შინაარსისა ეკლესიის მამათა სწავლება გადმოვეცით და კვლავ აღნიშნავთ, რომ ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა თუნდაც იმიტომაა ერთი მთლიანობა და საღვთოწერილი ერთმთლიანი მოძღვრება, რომ ორივე ეს აღთქმა მთლიანდება საკუთრივ ტერმინით აღთქმა. ის ძველიც აღთქმა, ეს ახალიც აღთქმა. ორივე ერთი აღთქმულება, ორივე ღვთისგან მონიჭებულია, მაგრამ ამ ორი აღთქმის რაობა ერთი მეორის შემავსებელია, თუმცა იგივეობრივი არ გახლავთ. იგივეობრივია იმ უზენაესი და უზოგადესი არსით, რასაც საზოგადოდ აღთქმა ეწოდება, მაგრამ ყოფით ცხოვრებასთან, ყოფიერებასთან და თვით კაცობრიობის ისტორიასთან მიმართებით ორივე აღთქმას თავისი კეთრად განსაზღვრული ადგილი აქვს. კერძოდ ძველი აღთქმა, ესა მოგეხსენებათ, აღთქმა, ანუ დაპირება, პირობის დადება, ასეც შეიძლება ითქვას, მესიის მოვლინების შესახებ, ჩვენ მარტო დაპირებად ვერ გავიაზრებთ აღთქმას. აღთქმა თავისი შინაარსით უფრო მეტია, ვიდრე თანამედროვე ქართული სიტყვა დაპირება. უფრო მეტია იმით, რომ დაპირება რაღაცის იმგვარის წინასწარ ვინმესთვის განკუთვნა, რაც ჯერ კიდევ მყარად არც გამცემისგან არ არის გაცნობიერებული და არც მიმღებისგან. ჩვენ შეიძლება ვინმეს რაიმე დაუპირდეთ და ეს დაპირება საქმედაც იქცეს, მაგრამ რა მასშტაბით იქცევა, ან საერთოდ იქცევა თუ არა საქმედ და როგორი იქნება ამ დაპირების მიღება მისგან, ვისაც დაპირება ეძლევა და იქნება თუ არა იმ მიღების მომენტში კვლავაც ამ დაპირების მოსურნე და სხვა, ტერმინში დაპირება თანამედროვე ქართულ სიტყვაში მკვეთრად შესაგრძნობია. მაშინ როცა ტერმინი აღთქმა გულისხმობს აუცილებელ გარდაუვალობას იმისას, რისი აღთქმაც მოცემული იქნა. კვლავ ხაზს გაუსვამთ, რომ დაპირება მაინც ამ ქვეყნიური ყოფითი გაგება, რაც შეიძლება ახდეს, შეიძლება საქმედ იქცეს, ანდა შესრულდეს და შეიძლება ვერ შესრულდეს, ანდა ნაწილობრივ შესრულდეს. მაგრამ აღთქმა აუცილებლად შესრულდება და შესრულდება ყოვლად სრულყოფილად, ზეჭარბი სრულყოფილებითაც კი, ასეთ შეიძლება ითქვას, როგორც ეს ხშირად არის მინიშნებული. კერძოდ ძველი აღთქმა მოგეხსენებათ არის გარდაუვალი დაპირება,
იმის შესახებ, რომ მოივლინება მესია, მხსნელი, კაცობრიობის ტყვეობისგან განმათავისუფლებელი და ცხონებისგან მეწინამძღვრე, და შესაბამისად ძველი არქმა მთლიანად ეს გახლავთ სხვა არაფერი, თუ არა წინასწარმეტყველება მხსნელის მოვლინების შესახებ, ხოლო ახალი არქმა, რაც ერთი მხრივ აღსრულება ძველი არქმისა, ამავე დროს თავის მხრივ წინასწარი გარდაუვალი დაპირება. ჩვენ გარდაუვალს იმიტომ ვაკავშირებთ ტერმინთან დაპირება, რომ ამ დაკავშირებით ეს დაპირება გაუთანაბრო ტერმინ აღთქმის განსაკუთრებულ კატეგორიულობასა და სიმყარეს, რომ ეს აღთქმა აუცილებლად და ურყევად შენარჩუნებული და აღსრულებული იქნება. ასე რომ ახალი აღთქმა გახლავთ გარდაუვალი დაპირება ცათა სასუფევლის შესახებ, მათთვის, რომლებიც ღირსნი აღმოჩნდებიან ცხონებისა, ანუ რომლებიც მძლავრებით ბრჭყალებში, მძლავრებით სასუფეველს საკუთარ თავს განუკუთვნებენ. ჩვენ ამ შემთხვევაში ტერმინმა ძლავრებამ არ უნდა შეგვაშფოთოს, მით უმეტეს ეს საკუთრივ საღვთოწერილის სწავლებაა, რომ სასუფეველი იძულების, და ეკლესიის მამებიც ხშირად ამ ტერმინს მოუხმობენ, ოღონდ მძლავრება ამ შემთხვევაში მიმართულია ადამიანისგან საკუთარი თავისადმი, საკუთარ თავს მძლავრებულ ყოფს ადამიანი, რომ სასუფევლის ღირსად გამოაჩინოს იგი. ჩვენ შეგვიძლია აქ ერთი პარალელი გავიხსენოთ ამ მძლავრებასთან დაკავშირებით დადებითი მნიშვნელობით. როდესაც ჯვარცმული ავაზაკი, კეთილი ავაზაკი, მაცხოვრის გვერდით ჯვარცმული ღირსი გახდა, იმავე დღეს, ჯვარცმის დღესვე, აღსრულების შემდეგ, პარასკევ დღესვე, უფალთან ერთად სამოთხეში მყოფობისა, რომელმაც განაღო დახშული ბჭენი სამოთხისანი, აი ამ ავაზაკის შესახებ ეკლესიის მამათა მიერ ხშირად გამოთქმულა სწავლება, სადაც განმარტებულია ერთი მხრივ თვით ავაზაკის ეს განსაკუთრებული ყველა ადამიანის შემეცნებაზე ბევრად აღმატებული ღვთისმცოდნეობითი სიმაღლე, რამაც განაპირობა მისი ცხონებულობა მყისიერად იმ დაცემულობიდან, რაშიც იმყოფებოდა ავაზაკი, თითქმის ყველა ადამიანზე უფრო მეტად ცოდვილი მდგომარეობიდან, ყველაზე უფრო აღმატებული უცოდველი ცხონებული მდგომარეობისკენ. ანუ როგორც წმინდა იოანე უქროპირი ამბობს, ავაზაკი მყისვე ჯვრიდან ზეცისკენ აფრინდა. მამის თაობაზე და ეკლესიის მამათა სწავლებაზე ავაზაკთან დაკავშირებით და სამოთხესთან დაკავშირებით ჩვენ თავის დროზე სპეციალური სტატიაც გამოაქვეყნეთ თბილისის სასულიერო აკადემია სემინარიის გაზეთში, სადაც თავმოყრილი იყო ყველა ის ღირებული და არსებითი სწავლება, რაც აღნიშნულ სახარებისეულ უწყებას შეეხებოდა. აი ამ უწყებათაგან ამ შემთხვევაში ერთ-ერთი შეგვიძლია ჩვენ ცალკე გამოვყოთ. ეს გახლავთ ნეტარი ავგუსტინეს მიერ განმარტება ავაზაკის შესახებ სამოთხისეული თხრობისა, და ამ მოვლენის, ამ ამბის, ამ ისტორიული და მეტიც შეიძლება ითქვას ეპოქალური მოვლენისა, როდესაც კაცობრიობისათვის კვლავ განიღო სამოთხე და სამოთხე განიღო ავაზაკის მიერ. და როგორ აღესრულა ეს, როგორ მოხდა ეს უდიდესი საიდუმლო? ავგუსტინე იმდენად აღფრთოვანებული ავაზაკის განსაკუთრებული ღვთისმცოდნეობით, მისი სულიერი და სარწმუნოებრივი კეთილგონივრულობით, რომ აურაცხელ ეპითეტს უძღვნის მას და იმ ზომამდე განიმსჭვალება სახარებისეული თხრობით, რომ ფაქტობრივად იმ დიალოგსაც კი სიტყვიერად გადმოგცემს, რაც საფიქრებელია, რომ მაცხოვარსა და ავაზაკს შორის, გარდა იმ სიტყვებისა სახარებაში, რომ არის წარმოდგენილი, სულიერად მიმდინარეობდა. კერძოდ, რას აღნიშნავს ნეტარი ავგუსტინე? რომ რაწამს ავაზაკმა უთხრა მაცხოვარს, შეხაღა და მაცხოვარს, მომიხსენო უფალო, ოდეს მოხვიდე სუფევითა შენითა. ჩვენ ადრეც აღნიშნავდით და ახლაც გვინდა ხაზი გაუსვათ, რომ ძველი ქართული სუფევა, ანუ მეუფება, და მეორე ტერმინი კიდევ სასუფეველი, ორივე ეს ტერმინი გახლავთ ერთი ბერძნული ტერმინის შესატყვისი, ბასილეია. ისე როგორც ორივე მათგანის ერთი შესატყვისია სხვა ენებშიც, თუნდაც რუსულში ცარსტვა. აქ როგორ ჩანს იგულისხმება სუფევაც, მეუფებაც, მაგრამ როგორც ეკლესიის მამები მკვეთრად ხას უსვამენ თვით სასუფეველის. ესე იგი, ეს მუხლი ჩვენ ახალქართულად ასედაც შეგვიძლია ვთქვათ, ავაზაკი ასე მიმართავს უფალს, მომიხსენო უფალო, როდესაც მოხვალ შენი სასუფევლით. ხოლო უფალი სასუფეველს დაამყარებს საბოლოო და უფალი სასუფევლი თურთ მოვა მეორედ მოსვლის ჟამს. რა თქმა უნდა, სასუფეველი გახსნილია მაცხოვრის აღდგომიდან და წმინდანნი იქ იმკვიდრებენ ადგილს, მაგრამ რამდენადაც ჯერ კიდევ ჯილდონი არ გაცემულა, ჯერ კიდევ მათ, რომლებმაც დაიმსახურეს ღირსეული, ძველი ქართული ტერმინი რომ მოიხმოთ, სამძალი,
სამძალ იგივე ჯილდო გახლავთ. ჯერ კიდევ ხედართ თავისგან არ ბოძებიათ იგი, რადგანაც ბრძოლა დამთავრებული არ გახლავთ. ხედართ თავარი ჯერ არ შესულა ძლევით უკეთურების შუაგულში, არ აღმოუფხრი აბსოლუტურად უკეთურება და არ შემოქცეულა უკან თავისი ქალაქისაგან ნაალაფარითა და ნადავლით. და როდესაც ეს ყოველივე აღესრულება და უფალი, რომელიც რა თქმა უნდა ყველგან მკვიდრია, უბრალოდ ბრძოლის მიერ მხედართმთავრობის კუთხით, ჯერ კიდევ მხედართმთავროს ბრძოლას უკეთურების წინააღმდეგ და რაწამს ეს ბრძოლა აბსოლუტურად აღესრულება და შემოიქცევა ზეციურ იერუსალიმში, იქ მომლოდინე წმინდანები ყველანი ღირსეულად, თითოეულად მიიღებენ შესაბამის საბოძვარს და უფრო ზეჭარბად, ვიდრე ამას მათი ღვაწლი გვაგულვებინებს. მაგრამ ვიდრე ეს აღსრულდება, ჯერ კიდევ ბრძოლა, ჯერ კიდევ მხედართმთავრული წინამძღვრობა ბრძოლაში მაცხოვრისა თავისი ლაშქრის, თავისი სულიერი მხედრობის და ასეთ ჟამს ითქმის, რომ უფლისმიერი მოსვლა სასუფევლით, პირდაპირი მნიშვნელობით და საბოლოო მნიშვნელობით ხდება სწორედ მეორედ მოსვლისას. ამიტომ, როდესაც ოაზაკი, რომელსაც განეხსნა უკვე თვალნი სულისანი, ჭრეც მაცხოვრის ღმრთეებას და მაცხოვარს ღმერთად, ამ ზომამდე აღიმახლა მან გონიერებით და ღვთის მხილველობით, განჭრიდა კიდეც უფლის მეორედ მოსვლის სიდიადე და კრძალვით და უდიდესი რიდით, ამ დროს ცხონების განსაკუთრებული მოსურნეობით, მაცხოვარს შეახსენებს და შეხაღადებს, რომ ისიც იყოს მოხსენებული სხვებთან ერთად, როდესაც სასუფეველი ყოვლადი დამკვიდრებით დაემკვიდრება და ყველა მიიღებს თავის ჯილდოს. ამიტომ მეუბნება, სამომავლო დროში მომიხსენე უფალო, ოდეს მოხვიდე სუფევითან და ოდეს მოხვიდე სასუფევლითა შენითა. მაგრამ ავგუსტინიამოს უფალი რას უპასუხებს? არა იმას, რომ მომავალში რომ მოვალ მაშინ მოგიხსენებ, დღესვე იქნები შენ მოხსენებული, დღესვე იქნები შენ ნაცვალგებული, ანუ საზღაურ მიღებული. ამინ ამინ გეტყვი შენ, დღეს ჩემთანა იყოს სამოთხესა. მაგრამ მარტო ამ სახარებისეული სიტყვების, ამ შემთხვევაში უფლისგან ნაპასუხების სიტყვების გადმოცემით არ კმაყოფილდება ავგუსტინე, განავრცობს ამ სიტყვებს, უფლის პირით გამოთქვამს ამ სიტყვებს, რაც სულიერად, როგორც ჩანს, იზრახებოდა მაცხოვარსა და ავაზაკს შორის. კერძოდ, რა სიტყვებს? ავგუსტინე განაგრძობს, რომ უფალი მიმართავს ავაზაკს არა სამომავლოდ, არა მეორედ მოსვლის ჟამს, არამედ დღესვე, და ეს იმიტომ, რომ შენ თვით სასუფეველზე იმძლავრე, შენ შეიჭერი სასუფეველში, შენ მოიავაზაკე იგი. ესე იგი, მძლავრებით საკუთარი თავი იმდენად განაწრთნე და განამზადე სასუფევლისთვის, რომ დღესვე დაიპყარი შენ ცხონება. აი ესეთი გადატანითი მეტაფორული მნიშვნელობით შემოაქვს ნეტარ ავგუსტინეს მძლავრების ღირსეული ეკლესიური შინაარსი. არა მძლავრება უკეთურებითი და ტირანული, რითაც ყოველთვის ცოდვა მეუფებდა ადამიანზე, არამედ მძლავრება საკუთარ თავზე და მეტაფორულად მძლავრება სასუფეველზე, რომ სასუფეველი, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანისთვისაა განმზადებული, მაგრამ თუ არ ვინებებთ და ვიღვაწებთ, ის თავისთავად ჩვენი ნების გარეშე და არჩევანისეული ღვაწლის გარეშე, რა თქმა უნდა, არ მოგვეგება. მხოლოდ არჩევანიც არ კმარა, არჩევანის შესაბამისა და ძალის ხმევა, მონდომების გულმოდგინების გამოჩენა, ანუ საკუთარ თავზე, საკუთარ ვნებებზე მძლავრობა და მძლავრებით საკუთარი თავის წარმართვა სასუფევლისკენ, რაც მეტაფორულად, გადატანითად, სიმბოლურად სასუფევლის დაპყრობად აქვს ავგუსტინეს გამოთქმული. როდესაც მართლაც ამბობს, რომ მძლავრებით შეიჭერი შენ იქ და დაიპყარი სასუფეველიო. ეს გავიხსენეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ახალი აღთქმის გარდაუვალი დაპირება ცათა სასუფევლის შესახებ სამოღვაწეო გზას ხსნის კაცობრიობის წინაშე, თუ მხსნელის მოვლინების აღთქმა, რასაც ძველი აღთქმის დანიშნულება გვაუწყებს ჩვენ, ეს გარდაუვალი მოვლენა ჭეშმარიტად მთელი კაცობრიობისთვის არის განკუთვნილი, ვინც კი გულს გაუხსნის ამ უზენაეს მოვლენას და შესაბამისად მზერას მაცხოვრისკენ, მხსნელისკენ მიმართავს, მთელი კაცობრიობისთვის არის განკუთვნილი. ახალი აღთქმა მხოლოდ მათთვისაა განკუთვნილი, რომლებმაც იღვაწეს მაცხონის ცნებათაებრ. ანუ ეს უკვე წმინდანთა გზა, ცხონებულთა სამემკვიდრეოა. ძველი აღთქმა მაცხოვრის ამ ქვეყნად მოვლენების შესახებ წინა უწყება, ახალი აღთქმა
ამ ქვეყნად მაცხოვართან ერთად თანა ჯვარცმულთა, თანა დაფლულთა და თანა აღდგომილთა სამკვიდრებლის შესახებ წინასწარი საზეიმო უწყება გახლავთ. ესაა ძველი და ახალი აღთქმის ასეთი შემოკლებული განმარტების წესით რაობა, თუმცა იმასაც აღვნიშნავდით ჩვენ ერთ-ერთ საუბარში, რომ ახალი აღთქმის ამ ორ სიტყვედი ტერმინის პირველი წევრი ახალი ერთი მხრივ, თუმცა ქრონოლოგიურ მიმართებასაც ცხადყოფს ძველ აღთქმასთან, რომ ის ძველი აღთქმა ძველია ქრონოლოგიურად, წინ მწრებია ახალ აღთქმაზე და ახალი მისი მომდევნოა, მაგრამ ამავე დროს მას აბსოლუტური მნიშვნელობაც აქვს. ანუ იგი მარად ახალია, იმ ქვეყნადაც ახალია და დაუსრულებლად ახალია ქმნილებისათვის. ესაა ქმნილების შეყვანა მარადიულ სიახლეში, იმიტომ რომ თვით სასუფეველი ცხონებულთა სამკვიდრო მარად განახლებადი წიაღია, მარადი სიახლეა და იქ ერთფეროვნება და მითუმეტეს დაძველებულობა, გახუნებულობა, დაჭკნობილობა აბსოლუტურად გამორიცხულია. პირუკუ მარად განახლებადი, მარად ყვავილოვანი, გაუხუნარი და უჭკნობელი და დაუღამებელი წიაღია ცხონებულთათვის. აი ამის შესახებ უნდა ყოფილიყო და რა თქმა უნდა ამ აღთქმათა მხრივ ცალკეული მნიშვნელოვანი ასპექტების განმარტების თაობაზეც ალბათ მსჯელობა ვრცლად წარმოდგენილი იქნებოდა დიონისე დიდის ხსენებულ ნაშრომში, თუმცა ის ფრაგმენტები, რაც ჩვენამდეა შემონახული, ამგვარ მსჯელობას უკვე აღარ შეიცავს და ეს თავისთავად გასაგებია, რადგანაც ევსები კესარიელმა დაიმოწმა მხოლოდ ის ციტატები აღნიშნული ნაშრომიდან, რაც მისთვის იმ მომენტში მნიშვნელოვანი იყო. ხოლო მისთვის, ესე იგი ევსებისთვის, მნიშვნელოვანი იყო წარმოეჩინა, თუ რა ღვაწლი გასწია დიონისე ალექსანდრიელმა ისეთი ერთი მხრივ გაუკუღმართებული, მეორე მხრივ კი ტოტალურად გავრცელებული თავის დროზე ცდომილების აღმოსაფხვრელად, რასაც გულისხმობდა ქილიასტური ცრუსწავლება, ანუ ცრუსწავლება მაცხოვრის ამ ქვეყნად წმინდანებთან ერთად ათასწლოვანი მეუფების შესახებ, ვიდრე საბოლოო მეორედ მოსვლამდე, ვიდრე კაცობრიობის საბოლოო მკვდრეთით აღდგინებამდე. აი ეს მხარე ქილიაზმის წინააღმდეგ ანტიერეტიკული ერთი მხრივ მიზანდასახულობა და შემდგომ მნიშვნელობა და რაობა დიონისე ალექსანდრიელის მოღვაწეობისა, რაც ყველაზე მკვეთრად სწორედ ამ შრომაში გამოიკვეთა, აი ეს არის წარმოჩენილი ევსები კესარიელთან და შესაბამისი ციტატებიც ამ კუთხით არის მოხმობილი. ჩვენ ამ ციტატებს შეძლებს დაგვარად დეტალურად შევისწავლით, ამჯერად კი დროებით აქ შევჩერდებით. გმადლობთ ყურადღებისათვის. განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ კვლავ დიონისე ალექსანდრიელის შესახებ განვაგრძობთ განხილვას. წინა საუბარი დავამთავრეთ იმის აღნიშნვით, რომ ხსენებული მოღვაწის მთავარი ნაშრომის სათაურით აღთქმათა შესახებ ფრაგმენტები, რაც ციტატების სახით არის შემონახული ევსები კესარიელის საეკლესიო ისტორიაში, ხსენებული ძეგლის მხოლოდ იმ ნაწილებს განეკუთვნება, რაც იმ მომენტში ევსებისთვის მნიშვნელოვანი იყო. კერძოდ ეს გახლავთ პოლემიკური ნაწილი, ხოლო პოლემიკა, როგორც მიუთითებდით, აღნიშნული ნაშრომისა მიმართულია იმ დროისათვის, მეორე საუკუნის მიწურულისა და მესამე საუკუნის პირველი ნახევრისათვის, უაღრესად გავრცელებული ცდომილების ქილიაზმის აღმოსაფხვრელად. კვლავ შეგახსენებთ, რომ ქილიაზმი, ეს ბერძნული სიტყვა, რაც ქართულად შეიძლება ითარნოს როგორც ათასწლოვანება, ქილიას არის ათასი და მისი ლათინური ეკვივალენტია მილენარიზმი, მილენარიუმ ლათინურად ასევე ათას ნიშნავს. ქილიაზმის, ანუ იგივე რაც არის მილენარიზმის შესახებ ცრუსწავლება, არსებითად გულისხმობდა მოძღვრებას იმის შესახებ, რომ თითქოს მაცხოვრის მეორედ მოსვლამდე 1000 წლით ადრე მოვიდოდა მაცხოვარი, როდესაც იერუსალიმში აღდგებოდნენ მხოლოდ წმინდანები სხეულებრივად და იშვებდნენ სხეულებრივადაც და სულიერადაც მაცხოვართან ერთად. აქ სხეულებრივი შვება, რა თქმა უნდა, უარყოფით მხარეებს არანაირად არ გულისხმობს, მაგრამ მაინც სხეულებრივ შვებაზეა აქცენტი. ხოლო 1000 წლის შემდეგ, აი ამგვარი ერთობლივი ამქვეყნიური შვების 1000-წლოვანი ციკლის შემდეგ თითქოს და უკვე დადგებოდა ის საყოველთაო მეორედ მოსვლა. ამ მოძღვრების საფუძველი, მოგეხსენებათ, ჩვენ ადრე აღნიშნავდით, იყო ცნობილი საღვთოწერილის ყველაზე უფრო მისტიკური ძეგლის აპოკალიფსის ზოგიერთი მუხლის ბუკვალური პირდაპირ მნიშვნელობით გაგება, სადაც 1000-წლოვან მეუფებაზეა საუბარი, და ამგვარმა პირდაპირმა გაგებამ განაპირობა ის, რომ აღნიშნული მოძღვრების მიმდევარნი მკვეთრად დაუპირისპირდნენ საკუთრივ
გამოცხადების და ზოგადად მთელი საღვთო წერილის ალეგორიულ განმარტებას. მათთვის ალეგორიზმი იყო მიუღებელიც და გონებრივადაც დაუტევნელი. საერთოდ პირდაპირ განმარტებაზე ჩვეულებრივ ისეთი გონებაა აქცენტირებული, რომელსაც ღრმად წვდომა არ შეუძლია და ამგვარი გაგება ყოველთვის უფრო მასობრივია. შესაბამისად არ უნდა იყოს გასაკვირი, თუ რატომ შეიძინა ქილიაზმა ასეთი ფართო განვრცობა, ამდენი მიმდევარი რატომ გაუჩნდა მას, და მიმდევრები გაუჩნდნენ სამწუხაროდ, ესე იგი იმდენად დიდი ხიბლი შეიძინა მოძრომა, რომ ეკლესიის მამათა შორისაც გაუჩნდა მას მიმდევრები სამწუხაროდ, რამაც განაპირობა აღნიშნული მოძღვრების ფართო დიაპაზონით გავრცელება, სენივით მოედო ის მთელ რეგიონებს და განსაკუთრებით ამგვარი პოპულარობა ხსენებულ ცრუ მოძღვრებას შეუმზადა მესამე საუკუნის დამდეგს გამოქვეყნებულმა ერთმა ნაშრომმა, რაც ეკუთვნოდა სხვა მხრივ ჩვენს მიერ უცნობ პიროვნებას ვინმე ნეპოტს, ხოლო ნაშრომს ერქვა ასე ალეგორისტთა მხილება, რადგანაც ნეპოტისთვის სწორედ ალეგორისტები იყო ყველაზე გასაკიცხი პირები, მოძღვრები, და ეს რა თქმა უნდა გასაგებია, იმიტომ რომ თუ ჩვენ გამოცხადების იოანეს აპოკალიფსის შესაბამის მუხლებს, რასაც ქილიას მიეყრდნობა, გავიგებთ არა პირდაპირი მნიშვნელობით, არამედ გადატანითი სულიერი მნიშვნელობით, როგორც ეს საზოგადოდ ხშირად არის საღვთო წერილის ამა თუ იმ მუხლთან დაკავშირებით, აი ამგვარი გაგების ფონზე უკვე ქილიაზმს ყველა საფუძველი ეცლებოდა. ნეპოტმა ეს ვერ აიტანა და ებრძოდა რა ამგვარ ალეგორიულ გაგებას გამოცხადებისას სპეციალური ნაშრომის დაწერა და განზოგადებულად მან თავისი ჭკუით და თავისი მხრით დაგმო ალეგორისტები. ეს მოცულობით პატარა ნაშრომი წიგნაკი, როგორც მას უწოდებს დიონისე ალექსანდრიელი და ეწოდება საერთოდ, როგორც ჩანს იმდენად ადვილად გასაგები და პოპულარული ენით იყო დაწერილი და ალბათ ეს ბუნებრივადაც იყო, იმიტომ რომ ნეპოტი თვითონ იყო ასეთი გონებისა, პრიმიტიული მარტივი გონებისა, აი ასეთი მარტივი ენით დაწერილმა ძეგლმა ფართო გავრცელება შეიძინა, უაღრესად დიდი ავტორიტეტიც მიიღო მან სხვადასხვა რეგიონებში მაშინდელი ქრისტიანული მსოფლიოსი, იმ ზომამდე, რომ როგორც თვით დიონისე ალექსანდრიელი გვაუწყდებს, მთელი რეგიონების განდგომილება მოხდა. ბევრ ადგილას ნეპოტის ეს წიგნი, ჩვენ გახსენებული, ისეთი ძლიერი იყო ამ წიგნაკის ხიბლი, რომ მრავალი მორწმუნის მიერ თვით სახარებაზეც კი მაღლა იქნა დაყენებული. აი ამ ზომის გაუკუღმართებამდე, როდესაც მივიდა საქმე, ესე იგი თვით სახარებასაც, თვით საღვთო წერილსაც, რომ იოანე პეტრიძის ტერმინი რომ გამოვიყენოთ, დაუზეს თავეს, ანუ მასზე უფრო აღმატებულად წარმოაჩინეს ნეპოტის ნაშრომი, უკვე აუცილებელი და სრულიად გარდუვალი გახდა ამ მოძღვრების თვით იმ შრომის, იმ თხზულების, იმ წიგნაკის, რაც ნეპოტმა დაწერა, და ზოგადად მოძღვრების ძირფესვიანი მხილება და დამხობა. სწორედ ეს მიზანი ჰქონდა და ეს ვალდებულება განიკუთვნა დიონისე ალექსანდრიელმა, როდესაც დაწერა მან ზემოხსენებული შრომა აღთქმათა შესახებ. ორი საკმაოდ ვრცელი ფრაგმენტი გვაქვს ჩვენ ამ შრომისა. პირველი ფრაგმენტი უშუალოდ პოლემიკას და პოლემიკის ობიექტს ნეპოტს ეხება, და როგორც დასაწყისში აღნიშნავდით, იმას კვლავ გავიმეორებთ, რომ არა მხოლოდ ინფორმატიულადაა ჩვენთვის მნიშვნელოვანი ეს ფრაგმენტები, არამედ დღესაც გვიმასწავლებლებს ჩვენ, დღესაც გვიწინამძღვრებს და გვმოძღვრავს ისეთ ერთ-ერთ ყველაზე უფრო რთულად და პრობლემურად გადასაწყვეტ საკითხთან დაკავშირებით, რაც გულისხმობს მართლმადიდებლის დამოკიდებულებას ცდომილებაში მყოფი ძმებისადმი. ნეპოტის დიონისე ალექსანდრიელის ამ დროისათვის ერთი ეკლესია ნაწილი განდგომილებაში წავიდა, მაგრამ ჯერ კიდევ ეს განდგომილება საბოლოო არ არის და ამას არ მიუღია ანტიერეტიკული გაფორმება, როდესაც მოკვეთა ხდება, ანათემირება ხდება ეკლესიის სხეულის გაუკუღმართებული ნაწილისა. ჯერ კიდევ პოლემიკა მიმდინარეობს და თავისთავადაც აშკარაა, რომ აი ასეთ დროს ჩარევა ვინმე განსწავლული და ღვთივგანბრძნობილი და ღვთივსულიერად მჭვრეტელი პიროვნებისა გაცილებით უფრო სარგებლიანია, ვიდრე შემდეგ, როდესაც მოკვეთა მოხდება, ანათემას გადაცემა და ერესად შერაცხვა. მანამდე მხოლოდ ცდომილებად რომ წარმოჩნდება და იმავე ეკლესიის წიაღში რომ არსებობს ეს ცდომილება, აი ასეთ დროს მოწოდებული განსწავლითი მოძღვრება და დამოძღვრა, როგორც აღნიშნეთ, გაცილებით სარგებლიანია და მართლაც უაღრესად სასარგებლო გამოჩნდა ის დროული გაცნობიერება სენისა, რაც შემჩნეულ იქნა წმინდა დიონისე ალექსანდრიელის მიერ და შესაბამისი სამკურნალო ღონისძიების ჩატარება.
მაგრამ თვითის ფაქტი, რომ გაუკომართებას და ცდომილებას როგორ უნდა მოვეპყრათ, აი ამის შესახებ გამოკვეთილი მეთოდოლოგია აქ ჩამოყალიბებულია, შეიძლება იმდენად სიტყვიერად არა, რამდენადაც თვით ეს ნაშრომი გიუნსე ალექსანდრილისა, რომ შევხედოთ მას მეთოდოლოგიურ თვალსაზრისით, ამ პრინციპებს გვიყალიბებს მეთოდურად რა დამოკიდებულებით, როგორი გეზითა და როგორი სამოძღვრო მიმართულებით შეგვიძლია რომ განკურნოთ, არა უბრალოდ მოვიკვეთოთ, არამედ განკურნოთ ცდომილებაში მყოფნი. ეს მეთოდი სხვათაშორის ჩვენ არაერთხელ აგვინიშნავს ხაზის გაგვისვას, თუ არ ვცდები დიონისე ალექსანდრიელის გვეხსენებია და მისი არსი მდგომარეობს შემდეგში. როდესაც ვინმეს ცდომილებაში მყოფს, ან და რაიმეს ცდომილების შემცველ ძეგლს მოპირისპირდებით, თუ ეს დაპირისპირება ჯერ კიდევ პირველ მეორეა, ესე იგი ჯერ კიდევ ახალია, შესაბამისად მან არ უნდა მიიღოს გადამწყვეტი და კატეგორიული და საბოლოო სახე, რადგანაც კვლავაც არსებობს იმედი იმისა, რომ თუ ჩვენ ცდომილებაში მყოფს გულწრფელად და გულშემატკივრულად ავუხსნით და დავანახებთ თავის ცდომილებას, რომ ის მოიქცეს ჭეშმარიტებისკენ და არა მხოლოდ მოიქცეს, შესაძლოა დიდი სვეტიც, ჭეშმარიტების შენობის დამჭერი დიდი სვეტიც კი გახდეს. აი ეს მხარე, რომ ჯერ კიდევ მოუკვეთელი ნაწილი, მხოლოდ დასნეულებული, მაგრამ არა გამხმარი და არა მოსპობილი, კვლავაც შეიძლება განედლებული იქნეს და ჭეშმარიტების ცხოველმყოფელობის მიერ ჭეშმარიტების სრულ ნაწილად გარდაიქმნას, აი ამის მხრივ დამოკიდებულებაც შესაბამისი უნდა იყოს. თავიდანვე არა აუცილებლად დაგმობითი და განგდებითი და მოკვეთითი, არამედ პირიქით სიყვარულის მიერი, გულშემატკივრული ღირსებების აღნიშვნაც მაშინვე, და თუ უღირსება რაიმე და ეს უღირსება შეიძლება ძალიან მრავლად იყოს, იმათზეც მითითება, ოღონდ იმგვარად, რომ ამ უღირსებათა მფლობელს გაუჩნდეს სურვილი მათი აღმოფხვრისა. ჩვენ ახლა საკუთრივ ნეპოთთან დაკავშირებით მართლაც ვერ ვიტყვით, რა ზემოქმედება იქონია დიონისე ალექსანდრიელის იმ მეთოდმა, რაზეც ახლა ვსაუბრობთ და უფრო დავაკონკრეტებთ ქვემოთ. მაგრამ სხვა მხარე უეჭველად ვიცით, უაღრესი სარგებლიანობა ამგვარი დამოკიდებულებისა თვით შესაბამისი ციტატისგანაც ცხადად ჩანს, რომ მთელი რეგიონები უკან დაუბრუნდნენ დედა ეკლესიას. მაგრამ რა უძღოდა წინ სამოძღვრო ცდომილების დეტალურ წარმოჩენას? ამას წინ უძღოდა დიონისე ალექსანდრიელისგან იმ ღირსეული თვისებების გამოყოფა და ღირსეულ თვისებებზე ხაზგასმა, რასაც იგი ნეპოტში ხედავდა. ესე იგი ნეპოტი, ასე ვთქვათ, თლიანად უარყოფითი პიროვნება კი არ იყო, მას ბევრი ღირსება ჰქონდა, თუმცა ამ მეორე მხრივ ასეთი ცდომილება დაუშვა. შესაბამისად, ვიდრე ცდომილებას განკურნავდეს, დიონისე ალექსანდრიელი ჯერ იმ ღირსებებს აღნიშნავს, რომ ამით სულიერი ხიდი გასდოს მასსა და ნეპოტის თუ ნეპოტის მომხრეთა შორის. ის პირდაპირ იწყებს, რომ ბევრ საქმეში მიყვარს და მესათნოება ნეპოტი, რასაც ცოდნის შეძენის სურვილი, გულმოდგინება, პატიოსნება ჰქვია. ესე იგი, დადებითი თვისებებით იწყებს ნეპოტის შესახებ საუბარს დიონისე ალექსანდრიელი. თუმცა იქვეც მკვეთრად გამოთქმული დებულება, რომ მიუხედავად ამისა, ოდნავადაც საეკლესიო მოძღვრების დამახინჯება, არავის ეპატიება და ამ მხრივ ყველასგან, ყველას მიერ განსაკუთრებული სიფრთხილე უნდა იქნეს გამოჩენილი. მაგრამ შეიქორა ნეპოტი დიონისე ალექსანდრიელისგან და მათ შორის რაღაც გარკვეული ხიდი გაიდო, როდესაც უკვე მოძღვრების სიწმინდეზე ამახვილებს ყურადღებას დიონისე და ამბობს, რომ შექება ერთია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაც ეკონომია, რაღაც დათმობა გამოიჩინოს საკუთრივ მოძღვრების სიწმინდესთან დაკავშირებით. თუმცა აქაც არ არის ერთსახოვანი დაპირისპირება ყოველთვის სარგებლობის მომტანი. სარგებლობის მომტანია ვითარების შესაბამისი და არაერთი რაღაც უნივერსალური და ყველა ვითარებას მისადაგებული ფორმა. ძირითადად დიონისე ალექსანდრიელი გამოყოფს პაექრობის ორ სახეობას. ეს გახლავთ ზეპირი და წერილობითი, ერესის მხილების ამ ორ ფორმას. იგი პირდაპირ ამბობს, აქ რომ ყოფილიყო ნეპოტი ჩემს წინაშე, აქ რომ წამომდგარიყო და აქ რომ შემომპასუხებოდა და ეთქვა ის ყოველივე, რაც მის მოძღვრებად გახდა შემდეგში, მაშინ საკმარისი იქნებოდა და მეც ასე მოვიქცევდი, რომ წამოვდგებოდი აქვე და მეც ზეპირად, სიტყვიერად შევეცდებოდი მისი ცდომილების აღმოფხვრას. ეს ერთი მხარე ერესისა და ცდომილების მხილებისა და უკუგდებისა. მაგრამ რადგანაც ნეპოტის ცრუმოძღვრება წიგნად იქნა დაწერილი წერილობით
და მასობრივად გავრცელდა. შესაბამისად, უკვე ამ მოძღვრების მფლობელს არანაირი ზნეობრივი უფლება აღარ აქვს და რა თქმა უნდა არანაირი ეკლესიური თანხმობაც არ ექნება მას ამასთან დაკავშირებით, რომ მხოლოდ ზეპირად და სიტყვიერად მოინანიოს, თუ მონანიებისკენ მას გონება გაიხსნება, მხოლოდ ზეპირად მოინანიოს მის მიერ წერილობით გავრცელებული რაღაც სრულსწავლება და ამით დაკმაყოფილდეს. მან შეიძლება პირადად მართლაც მოინანიოს, მაგრამ იმ სხვებმა, რომლებიც წერილობითი გზით დასნეულდნენ მისი უკეთურებით, მათ რა ხქნან? საიდან შეიტყობენ ისინი, რომ ამ პიროვნება მახსარებაში მოინანია და თუ მოინანია, რა არგუმენტებით მოინანია და ასე შემდეგ. ამრიგად, თუ ზეპირია პაექრობა, ზეპირადვე შეიძლება პასუხის გაცემა, მაგრამ თუ წერილობით გამოქვეყნდება რაღაც უკუღმართი, მის აღმოსაფრულად აუცილებლად წერილობითი პასუხია საჭირო და შესაძლოა ზოგჯერ იშვიათ გამონაგლისებში საკუთარი მოძღვრების, არაჭეშმარიტი მოძღვრების უარყოფა და მხილება იმავე პიროვნებისგან მოხდეს წერილობითი სახით მოგვიანებით, როდესაც იგი შეგნებულობაში და ღვთიურ გამგრძნობელობაში ჭეშმარიტად დაწინაურდება. ასე რომ წერილობითი მხილება და გამოაშკარავება ცნობილებისას სრულიად გარდაუვალია და ეს გარდაუვალია ერთი მხრივ თვით ცნობილების ავტორისგან, თუ კი იგი შეინანებს, კვლავ აღნიშნავთ, მარტო შენანება არ კმარა, ეს არ გაათავისუფლებს მას პასუხისმგებლობისგან, წერილობითვე უნდა მოახდინოს ანულირება და გაუქმება თავისი ცრუსწავლებისა. და მეორე მხრივ, თქვათ პიროვნება, რომელიც ჰერესიარქია, ერესი ქადაგა, მაგრამ არ გამოფხიზლდა და ამ ერეს მისდევს კვლავაც, სხვა ვინმე, ვინც უპირისპირდება მას, ხედავს რა, რომ ეს ერესი წერილობით ავრცელებს თავის მოძღვრებას, ისიც მართლმადიდებელიც ვალდებულია, რომ წერილობითვე აღმოფხვრას გაუგუღმართება. სხვაგვარად შედეგი მიღწეული არ იქნება ამბობს დიონისე ალექსანდრიელი და ამის ნათელი დადასტურება სწორედ ნეპოტთან და ნეპოტის მიმდევრებთან ჩემი პაექრობა გახლავთო. კერძოდ რა მოიმოქმედა დიონისე ალექსანდრიელმა? მან გამოიკვლია, თუ სად იყო ყველაზე მეტად პატივდადებული ეს მოძღვრება, სად შეაღწია ამ სენმა ყველაზე უფრო მძაფრად და შემდგომ შესაბამისად ამისა თვით იმ ადგილების მონახულება გადაწყვიტა მან. ესე იგი, ცნობილების შუაგულში შესულა განიზრახა და დაისახა მიზნად. მე გადავწყვიტე, მომეხილა ის ადგილები, სადაც ნეპოტის წიგნი თვით სახარებაზე მაღლაც ჰქონდა დაყენებული, გავემგზავრე მართლაც, მოვინახულე ძმები, შემოვიკრიბე ერთად, აკვლავის მეთოდია დიონისესგან გამოყენებული, ის პირდაპირ და უშუალოდ კი არ ლანძღავს, არამედ ჯერ მკვეთრად გამოყოფილ დადებით თვისებებს წარმოაჩენს და აღნიშნავს, რომ მე გამაკვირვა ამ ძმათა სათნოებამ, შრობის მოყვარეობამ, ჭეშმარიტებისადმი თავდადებამ. სწორედ ამ გულწრფელმა წადილმა ჭეშმარიტების შეცნობისა იხსნა ის პირები, რომლებიც ქილიაზმის ცნობილებაში იმყოფებოდნენ, ამ უკეთურებისგან. რადგანაც მათი განწყობა ჭეშმარიტებისკენ იყო, დიონისე ალექსანდრიელმაც გულწრფელად და გულშემატკივრულად წარმოუჩინა არგუმენტები, რაც მათგან უკვე გაზიარებული იქნა, იმიტომ რომ დიდი სარწმუნოება და დაჯერებულობა საკუთარი არგუმენტების აბსოლუტურ შეუვალობაში და სისწორეში იგრძნობოდა დიონისე ალექსანდრიელისგან და 2-3 დღიანი გადაბმული პაექრობის შემდეგ, როგორც თვითონ დიონისე ალექსანდრიელი ამბობს, ამ შუა განხეთქილმა ეკლესიამ კვლავ შეერთება და ერთ სულ და ერთ ხურცს ქცევა აღასრულა. აი ეს დიდი ღვაწლია დიონისე ალექსანდრიელის ცხოვრებაში, მისი ანტიერეტიკული მოღვაწეობის ერთ-ერთი მართლაც გვირგვინი, ასე შეიძლება ითქვას, ქილიაზმის ძირფესვიანი აღმოფხვრა და ამ მოძღვრების დამარცხება. აგრეთვე იმ დიდი მკრეხელობის, იმ ხიბლის მიერი მკრეხელობის აბსოლუტური გაფანტვა, იმ ხიბლისა, რაც გულისხმობდა, რომ თითქოს სახარებაზე მაღლაც კიდგას თავისი მნიშვნელობითა და ხირებულებით ნეპოტის წიგნაკი. ჩვენ დროებით აქ შევჩერდებით, გმადლობთ ყურადღებით. განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინა საუბარში უკვე განვიხილეთ დიონისე ალექსანდრიელის შრომის სათაურით აღთქმათა შესახებ პირველი მნიშვნელოვანი ფრაგმენტი, რაც უშუალოდ ნეპოტის წინააღმდეგ არის მიმართული, ქილიასტი ნეპოტისა და ამ ნეპოტის ნაშრომის წინააღმდეგ, რასაც ერქვა ალეგორისტების მხილება. მეთოდოლოგიაც ჩამოყალიბებული დიონისესგან განვიხილეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა გზით შეიძლება დასნეულებული, მაგრამ ჯერ კიდევ გადარჩენის შესაძლებლობის მქონე ეკლესიის სულიერი ნაწილი შველა და შემორიგება დედა ეკლესიასთან.
რაც შეეხება მეორე ფრაგმენტს, მართალია მეორე ფრაგმენტიც ამ საკითხთანაა დაკავშირებული და კონკრეტულად ნეპოტის ქილიასტურ მოძღვრებას უკავშირდება, მაგრამ მას თავისთავად ღირებულება აქვს, იმიტომ რომ კონკრეტულად ეს ფრაგმენტი ეხება იოანე ღვთისმეტყველის აპოკალიფსის რაობას. ჩვენ მსმენელ შევახსენებთ არაერთგზის აღნიშნულს, რომ ქილიასტები თავიანთ მოძღვრებას ძირითადად იოანე ღვთისმეტყველის აპოკალიფსზე აღდნობდნენ, პირდაპირ იგებდნენ რა აპოკალიფსის ცალკეულ სტრიქონებს, მუხლებს. შესაბამისად, დიონისე ალექსანდრიელის წინაშე რა თქმა უნდა იდგა აუცილებლობა იმისა, რომ იოანე ღვთისმეტყველის აპოკალიფსი ძეგლი შეეფასებინა. თვით ეს ფაქტიც, ეს მოვლენაც, რომ დიონისე ალექსანდრიელი აპოკალიფსის შეფასებას ცდილობს, აი ეს მოვლენა დადასტურება გახლავთ იმისა, რომ ამ დროისათვის აპოკალიფსი მართლაც არ იყო საბოლოოდ და ერთაზროვნად და ერთხმოვანად შერაცხილი წმინდა წერილად. იმიტომ რომ თუ წმინდა წერილათა უკვე ეკლესიისგან საბოლოოდ რაიმე ძეგლი შერაცხილი, იმის შესახებ ერთ-ერთ კერძოობით საეკლესიო მოღვაწეს, რაც არ უნდა დიდი ავტორიტეტი იყოს, ამ შემთხვევაში დიონისე ალექსანდრიელს, რა თქმა უნდა რევიზიის უფლება, ეკლესიური შემფასებლობითი დადგენილებისა და დანასკვის რევიზიის უფლება არანაირად არ აქვს და იგი უმალ მწვალებლად იქნებოდა შერაცხილი, მართლაც რომ საბოლოო საეკლესიო შეფასება აპოკალიფსთან დაკავშირებით ამ დროისათვის, დიონისე ალექსანდრიელის მოღვაწეობის დროისათვის სახეზე ყოფილიყო. ამას ჩვენ ხაზს უსვამთ, იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთი არგუმენტი უნდა იყოს იოანე ღვთისმეტყველის აპოკალიფსის რაღაც დამოუკიდებელი განსაკუთრებული ისტორიის, რაც სხვა ძეგლებს ნაკლებად აქვს, აი ამ განსაკუთრებული ისტორიის წარმოჩენისა და გაანალიზება გაცნობიერების ჟამს. ახალი ათვის წიგნთაგან სწორედ აპოკალიფსმა განიცადა ყველაზე დიდი სხვადასხვაობანი, დაცილებანი და ცვალებადობანი შემფასებლობითი თვალსაზრისით. ნაწილი მას თავიდანვე ღირსეულ და საღვთოწერილისეულ ძეგლად მიიჩნევდა, ანუ ნამდვილად იოანე ღვთისმეტყველის ნაწერად თვლიდა, ნაწილი კატეგორიულად უარყოფდა ამას და მხოლოდ ფსევდოეპიგრაფიკის, ესე იგი არაჭეშმარიტი, არა ავთენტური ძეგლის ფსევდოეპიგრაფიკული თხზულების კვალიფიკაციას განუკუთვნებდა მას. და იოანე ღვთისმეტყველისადმი მის მიკუთვნებას გვიანდელ ერეტიკოსთაგან ნამოქმედარად მიიჩნევდა ბევრი ეკლესიის მამა, ანუ არ თვლიდნენ ამგვარი მოღვაწენი მართლაც იოანე ღვთისმეტყველისეულად აღნიშნულ ძეგლს. ეს პაექრობანი ჩვენ ადრე თუ არ ვცდებით ამაზე აღნიშნულიც ჰქონდა, თვით მეოთხე საუკუნეშიც კი მკვეთრად წარმოჩენილია, როდესაც გრიგო ღვთისმეტყველის ცნობილი ბიბლიოლოგიური ლექსი იამბიკო ერთი მხრივ და მეორე მხრივ ამფილოქე იკონიელისა, რომელიც ასევე ლექსითი ფორმით ბიბლიოლოგიურ აღრიცხვას ახდენს, წიგნებისა, საღვთოწერილი წიგნების აღრიცხვას ახდენს, ორივე ეს ძეგლი, რომლებიც დიდი მნიშვნელობისანი არიან და შულის კანონშიც არიან ჩართულნი, სრულიად თვალნათლივ ადასტურებენ, რომ მეოთხე საუკუნეშიც გაურკვეულობა აპოკალიფსის კანონიკურობა არაკანონიკურობასთან დაკავშირებით სახეზია. და როგორ დღეისათვის ცნობილია, მეხუთე საუკუნის მიწურულსა და მეექვსე საუკუნის დამდეგს შემუშავდა სწორედ საბოლოო შემფასებლობითი კრიტერიუმი აპოკალიფსთან მიმართებით, რომ ეს ძეგლი უეჭველად ღირსეული ძეგლია და საღვთოწერილის კუთვნილება. აი ამ ორ დამოკიდებულებაში, როდესაც ერთი მხარე გამორიცხავს მის, ესე იგი აპოკალიფსის ღვთიურობას, ღვთისმსულიერებას და იოანე ღვთისმეტყველისგან მის დაწერას კატეგორიულად უარყოფს, ხოლო მეორე აზრი, რომ ნამდვილად იოანე ღვთისმეტყველისა იგი ოღონდ ღრმა სიმბოლოებითა დატვირთულდა, ეს სიმბოლოები უნდა გავშიფროთ, აი ეს ორი პოზიცია, როდესაც ცნობილია, ბუნებრივია იბადება კითხვა, თუ სპეციალურად ეხებოდა ამ ძეგლს დიონისე ალექსანდრიელი, ესე იგი ძეგლს ამ შემთხვევაში გულისხმობთ აპოკალიფსს, ამ ორი დამოკიდებულებიდან და ამ ორი შემფასებლობითი კრიტერიუმიდან რომელს მიემხრო იგი. სწორედ ეს გახლავთ საყურადღებო, რომ დიონისე ალექსანდრიელი მთლიანობაში არ ემხრობა არც ერთს, არც მეორეს და იმუშავებს მესამე თვალსაზრის აღნიშნულ ძეგლთან დაკავშირებით. დიონისე ალექსანდრიელი თვით ამბობს, რომ იოანეს აპოკალიფსს, იოანე ღვთისმეტყველის შრომას, გამოცხადებას ზოგი ჭეშმარიტი მოძღვრების შემცველ უდიდეს ძეგლად მიიჩნევს და აღიარებს, და თვით ამ კუთხით, ესე იგი უდიდესი მნიშვნელობის კუთხით, საღვთოწერილის განუყრელ ნაწილად მიიჩნევს მას, აი ამ ეს მკვეთრად არის აღნიშნული დიონისე ალექსანდრიელისგან, მაგრამ იქვე ხაზგასმულია მეორე პოზიციაც, რომ
ბევრი მამა ეკლესიისა უარყოფს და არაუბრალოდ უარყოფს ისეთი აგრესად და უკიდურესად დამამცირებელი და შეურაცხყოფელი ტერმინები არის გადმოცემული ამ მეორე კატეგორიის მამათა აზრი აპოკალიფსის მიმართ, რომ მათი გამეორება საკმაო უხერხულობასაც იწვევს, რომ ამ მეორეთა აზრით ესა სრული ბოდვა, ესე აპოკალიფსი აბსოლუტური ზმანებითი რაღაც წარმოსახვანი მცდარი ერეტიკულ სექტებში შემუშავებულნი და რომ აი ამ წარმოსახვებს გასავალი ჰქონოდათ მორწმუნეებში, თითქოს ამის გამო მიუკუთვნებიათ იგი იოანე ღვთისმეტყველისადმი. გამოყოფს რა ორივე თვალსაზრის დიონისე ალექსანდრილის შემდეგ დასცენს. ჩვენ არ ვეთანხმებით არც პირველ თვალსაზრის, რომ იოანე ღვთისმეტყველია მისი ავტორი, ეს საკმაოდ გაბედული განაცხადია, პირდაპირ შეგვიძლია თქვა დიონისე ალექსანდრილის ხრიდან, მაგრამ არ ვემხრობით არც მეორე თვალსაზრის, თითქოს ეს ნაბოდვარი და აზრს მოკლებული ძეგლი იყოს. მაშ რა არის ის მესამე, რაც დიონისე ალექსანდრიელისთვის არის ჭეშმარიტება? ეს ჭეშმარიტება გახლავთ ის, რომ დიონისე ალექსანდრიელის პირდაპირი მითითებით ამ ძეგლის ავტორი იოანე აუცილებლად უნდა იყოს, მაგრამ არა საკუთრივ იოანე ღვთისმეტყველი. დიონისე ალექსანდრიელი ამბობს, რომ იოანე ღვთისმეტყველის შემდეგ სახელი იოანე ბევრჯერ ერქვა და როგორც ჩანსო, რადგან იოანე ეწოდებოდა ავტორს ამ ძეგლისას, რომელიღაც გადამწერმა შემთხვევით და მცდარად იგი სწორედ იოანე ღვთისმეტყველს მიაკუთვნა მოგვიანებით. ეს ერთი მხარე, რომ ავტორობის თვალსაზრისით დიონისე ალექსანდრიელი ეწინააღმდეგება იმ პირველ შეხედულებას, რომ აპოკალიფსი იოანე ღვთისმეტყველმა დაწერა. მაგრამ მეორე მხარესთან დაკავშირებით, რომ მცდარია ეს ძეგლი, აურაცხელი ცრუსწავლება მასში, ეს ყოველივე მთლიანად უკუგდებულია დიონისე ალექსანდრიელისგან. პირიქით იგი ამბობს, რომ ესა საღვთო წიგნი, ადამიანის წიგნი, მრავალი სულიერი და ღირებული სწავლის შემცველი, მაგრამ არა იოანე ღვთისმეტყველისა. ესე იგი, იოანე ღვთისმეტყველისგან მისი დაწერა დიონისე ალექსანდრიელის მიერ კატეგორიულად არის გამორიცხული. ასე რომ, როდესაც ჩვენ აპოკალიფსის ისტორიაზე ვსჯელობთ, ორ შეხედულებაზე, ორ პოზიციაზე კი არ უნდა ვამახვილებდეთ ყურადღებას, არამედ გაგვახსენდეს უნდა დიონისე ალექსანდრიელი და სამზე, სამ თვალსაზრისზე უნდა გქონდეს აქცენტი. ჩვენ ამ მხრივ უფრო დეტალურ მსჯელობას აღარ განვაგრძობთ, ფიქრობთ, რაც განიმარტა ის მსმენელისთვის გასაგებია. ამჯერად მხოლოდ ერთი გვინდა კიდევ აღნიშნოთ დიონისე ალექსანდრიელთან დაკავშირებით. აღნიშნული პიროვნება განსაკუთრებული დაპირისპირების ობიექტად იქცა მეოთხე საუკუნის პირველ ნახევარში, განსაკუთრებით 30-იანი წლების ბოლოს, 40-იან წლებშიც, ზოგადად პირველ ნახევარში, როდესაც მოხდა ისე, რომ არიანელებმა, არიოზის ერესის მიმდევრებმა, თავიანთი ცრუმოძღვრების გასამართლებლად, რომ თითქოს მაცხოვრის იესო ქრისტეს ანდა ძეღმერთის მეორე ჰიპოსტასის, ყოვლადწმინდა სამების მეორე ჰიპოსტასის შექმნილობა და არა შეუქმნელობა თითქოს ჭეშმარიტება, როგორც ამას არიანელები აღიარებდნენ, აი ეს მათი ასე ვთქვათ ფსევდოწყაროცოდნეობითი კვლევით დასაბუთებულია თითქოს და სწორედ დიონისე ალექსანდრიელისგან, აი ამ უდიდესი სახელისგან. ანუ სხვაგვარად, რომ ვთქვათ, მეოთხე საუკუნის პირველ ნახევარში სწორედ არიანელებმა მოუხმეს დიონისე ალექსანდრიელს მათი ცრუმოძღვრების მხარდასაჭერად. მაგრამ რა არგუმენტი ჰქონდათ ხელთ არიანელებს? როგორც ეს ერეტიკოსთა ჩვევა და ამაზე მკვეთრად უსვამს ხაზს წმინდა იპოლიტე რომელი და ეპიფანე კვირელის აგრეთვე, როგორც მათი ჩვეულება, ისინი მთლიან კონტექსტს კი არ განიხილავენ, მთლიანად კი არ გამოაქვთ საბოლოო და ობიექტური დასკვნა, არამედ თუ უნდათ რომ რადაც არ უნდა დაუჯდეთ საკუთარი მოძღვრება და ამტკიცონ და როცა უნდათ ეს, ისინი ამოგლეჯილად კონტექსტისგან მოწყვეტით მოუხმობენ ამა თუ იმ ადგილს საღვთო წერილისას და ამ გზით კირილე ალექსანდრიელის ფრთიანი გამოთქვა, რომ გამოვიყენოთ, საკუთარ თავს უმზადებენ ლერწმის კვერთხის საყრდენს. ესე იგი, ამაზე მეტი დასაყრდენი მათ მოძღვრებას არ აქვს, თუ არა ისეთი, როგორც იქნებოდა ლერწმის კვერთხი. მაშინ როცა მართლმადიდებლური სწავლებით და ჩვენ ეს არაერთხელ აღვნიშნავს, მაცხოვარი იესო ქრისტე არის ბუნებითი ღმერთი განკაცებული, რომ ძეღმერთი ისევეა და იგივეობრივად და აბსოლუტურად ბუნებრივი ღმერთი და ერთ ღმერთი მამასთან და სული წმინდასთან, როგორც საკუთრივ მამა არის ბუნებითი და ჭეშმარიტი ღმერთი და იღოელებს ეს მხარე, რა თქმა უნდა, არასოდეს ეჭვის ქვეშ არ დაუყენებიათ.
მაგრამ მხოლოდ ამის აღნიშვნა, მართლმადებლური მოძღვრება უარყოფს არიანელთა ცრუსწავლებას მაცხოვრის შექმნილობის შესახებ, აი მხოლოდ ამის აღნიშვნა, რა თქმა უნდა, საკმარისი არ იყო, არგუმენტირება სჭირდებოდა და ეს არგუმენტირება პირველ რიგში იმ განმარტების აუცილებლობას წარმოაჩენდა, თუ რატომ იმოწმებდნენ არიანელები სწორედ დიონისე ალექსანდრიელის სახელს. დიონისე ალექსანდრიელის შესაბამისი ძეგლის, რასაც არიანელები იმოწმებდნენ და საკუთარ მოძღვრებას აღდგნენ შესწავლის შემდეგ, ეს ძეგლი კონკრეტულად გახლდათ ერთ-ერთი ეპისტოლე, ერთ-ერთი წერილი, პირადი წერილი დიონისე ალექსანდრიელისა, სადაც ყოველ შემთხვევაში არიანელთა ციტირების მიხედვით თითქოს და იგი ამბობს, რომ ზეღმერთი არის ქმნილება. ესე იგი ციტატა მოჰქონდათ მისი ერთ-ერთი ეპისტოლიდან. პიროვნება, რომელმაც ამხელა ცილისწამება გააუქმა და წმინდა დიონისე ალექსანდრიელის ჭეშმარიტად შეუნარჩუნა პატივი და ღირსება, გახლავთ წმინდა ათანასე ალექსანდრიელი, რომელსაც გამოქვეყნებული აქვს ძალიან პატარა მოცულობის შრომა ამ საკითხთან დაკავშირებით და შესაბამისად ათანასე ალექსანდრიელმა ზოგადი ნიმუშიც მოგვცა იმისა, საერთოდ როგორ უნდა ვაფასებდეთ ამა თუ იმ ღვთისმეტყველის მოძღვრებას, როგორ უნდა ვახდენდეთ ციტირებას. ათანასე ალექსანდრიელი ამბობს და გვასწავლის და უეჭველად ყველასთვის საგულისხმო ესწავლება. როდესაც გვინდა ჩვენ შევიცნოთ ამა თუ იმ მოძღვრის, ამა თუ იმ მოაზროვნის, ამა თუ იმ პიროვნების თვალსაზრისი რომელიმე საკითხთან დაკავშირებით, რომ შემდეგ დავიმოწმოთ იგი როგორც ავტორიტეტი, აქ არ კმარა ერთი ძეგლის მოხმობა მხოლოდ, იმიტომ რომ პიროვნება, რა თქმა უნდა, თავიდანვე აბსოლუტურად უცნობელი წმინდანი არ იბადება, ამა თუ იმ მოღვაწემ შეიძლება სხვადასხვა დროს ძალიან მცდარი თვალსაზრისით გამოთქვას, მაგრამ თუ სიცოცხლის ბოლოსაც კი თუნდაც ის ჭეშმარიტ სინანულს გამოთქვამს დაშვებული შეცდომების გამო და აქედან გამომდინარე გულწრფელად აღიარებს ჩადენილ ცდომილებას, აი ეს მისი ბოლო თვალსაზრისი იქნება ეკლესიისგან ყოველთვის ხედველობაში მიღებული. ბევრმა წმინდანობა სწორედ იმ დამაბოლოებელ ეტაპზე მიაღწია თავისი ცხოვრებისა. სხვა თუ არაფერი, ავაზა კი ვნახოთ, ბოლო წამს განიბრძნო იგი ღვთისმცოდნეობით და ცხონებას ეზიარა. ასე რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა, ამბობს ათანასე ალექსანდრიელი, აქვს არა ერთ კონკრეტულ ძეგლს, არამედ მთლიანად ამა თუ იმ მოღვაწის, ამ შემთხვევაში ახან დოგმატიკაზეა საუბარი, საღვთისმეტყველო მემკვიდრეობას. ყველა მისი შრომა უნდა გავიცნოთ და მთლიანობაში ზოგადად გამოვიტანოთ დასკვნა. ეს არ ეხება სხვათაშორის, აქვე შეგვიძლია ვთქვათ, მხოლოდ საეკლესიო ავტორს. საღვთო წერილთან დაკავშირებითაც პრინციპული ცდომილება თუნდაც იეღოველებისა, სხვა არაფერია, თუ არა ის, რომ ისინი ამა თუ იმ ფრაზას გამოარჩევენ, მთელი საღვთო წერილისაგან მოწყვეტით, მოწყვეტილად, მოკვეთილად ცალკე მოიტანენ და ემპირიულად იმ ცალკე მოტანილი შინაარს ეხდომიან და ამას აფუძნებენ მოძღვრებას. ეკლესიის მამები აქაც გვასწავლიან, საღვთო წერილი ზოგადად აუცილებელია და გადამწყვეტი მნიშვნელობისაა ცხონებისათვის და მისი კითხვა უდიდესი სარგებელია. მაგრამ ეს კითხვა რისკენ უნდა იყოს მიმართული, რომ ჩვენ მთლიანობაში რას გვასწავლის საღვთო წერილი, ეს უნდა ვიცოდეთ. და თუ რომელიმე კონკრეტულ შემთხვევაში, მთლიანობაში კი არა, რომელიმე კონკრეტულ შემთხვევაში რაღაცა ისეც წავიკითხავთ და ისეთი მუხლი შეგხვდება, რაც თითქოს და ერთი შეხედვით ამ ზოგადს, ამ მთლიანობითს უპირისპირდება, აქ იმ წუთში რაღაც შინაგან წინააღმდეგობაზე საღვთო წერილისა კი არ უნდა ვისაუბროთ, ანდა ეს განსხვავებული ადგილი კი არ უნდა მოგვლიჯოთ და ცალკე ციტატის სახით კი არ უნდა მოიყვანოთ, როგორც თითქოს და დაპირისპირებული მოძღვრების დამადასტურებელი სიტყვები, არამედ მის ახსნას უნდა შევეცადოთ იმ მთლიანი კონტექსტის საფუძველზე. ჩვენ არაერთის აგვინიშნავს და ისედაც ცნობილია, რომ საღვთო წერილში არის ადგილები, რომლებიც აუცილებელ განმარტებას საჭიროებენ. ეს განმარტება უნდა მოხდეს ზოგადი კონტექსტის მიხედვით. როდესაც მაცხოვარი ამბობს, რომ მეორე მოცულ არის ის არცა ძემან, თუ რო რა სიტყვა შინაარს უნდა ჩავდოთ ამ სიტყვებში, ამას მთელი კონტექსტი გვიხსნის. შეიძლება კი უმეცრება განუკუთოთ ძეს, რა თქმა უნდა, ეს ყოველად შეუძლებელია. სხვათაშორის ამ საგიძე ჩვენ ორი სტატია გვაქვს გამოქვეყნებული, ამ კვლავ გამოვაქვეყნებთ, რამდენადაც ეს ერთ-ერთი პრინციპული მნიშვნელობის საღვთისმეტყველო თემაა. მაგრამ აუცილებელ შემთხვევაში მხოლოდ იმას აღვნიშნავთ, რომ აი ასეთი ადგილები პირდაპირი გაგებით, რა თქმა უნდა, ჩვენ იზოლებული ვართ, მაცხოვარს უმეცრება განუკუთნოთ. თვითონვე ამბობს, რომ არცა ძემ არ იცის მეორედ მოსვლაო. ასევე პირდაპირ მნიშვნელობით თუ გავიგეთ, მაცხოვარ, როდესაც მამა ღმერთის შესახებ ამბობს, რომ მამაი ჩემი უფრო ისჩემს არს, მამა ღმერთი უფრო აღმატებულად უნდა წარმოვიდგინოთ, არიანელთა მსგავსად ძე ღმერთი უფრო დაკნინებულად, სულიწმინდა კიდე უფრო დაკნინებულად. ანდა როდესაც თქმულია ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის შესახებ, რომ მან არიცოდა მამაკაცი ვიდრე შობადმდე იესუისა და თითქოს და პირდაპირი გააზრებით ისეთი აზრი რჩება, რომ შობის შემდეგ კი იცოდა.
და რაც რა თქმა უნდა უდიდესი მგრეხელობა, აი ამგვარი მსგავსი ადგილების ზოგად მოძღვრებასთან წინააღმდეგობაში მყოფების ჩვენი გონებით, ჩვენი ჭკუით და ზედაპირულად გაგება დამღუპველია, პირდაპირ მნიშვნელობით გაგება მათი შეუძლებელია, უნდა მიმართოთ ღვთივგანბრძნობილ მოძღვართ, რომლებმაც ეს ყოველივე განგვიმარტეს. დიონისე ალექსანდრელთან დაკავშირებითაც რომ ამბობს წმინდა ათანასე ალექსანდრიელი, თუ გვინდა რომ ჭეშმარიტად ჩავწვდეთ იმ სიტყვების რაობას, რასაც იმოწმებენ არიანელები, ჯერის კონტექსტი უნდა ვნახოთ მთლიანობაში, საიდანაც ეს სიტყვებია მოტანილი და შემდეგ მთელი მოძღვრება დიონისე ალექსანდრიელისა მის სხვა შრომებში გადმოცემული. ის კონტექსტი მთლიანად არის შემდეგ მოხმობილი ათანასესგან და ეს მთლიანი კონტექსტი რას ხატყოს, რომ მართლაც პირდაპირ მნიშვნელობით ამბობს დიონისე ალექსანდრიელი ძეგმერზე, რომ იგი არის ქმნილება, მაგრამ მთლიანი კონტექსტი ხატყოს, რომ იგი არის ქმნილება განკაცების შემდეგ. რა თქმა უნდა, იქ დიონისე არ ამბობს, რომ იგი მხოლოდ ქმნილებაა განკაცების შემდეგ. იგი არის ქმნილება განკაცების შემდეგ. უქმნელი ყოველთვისაა, მარადიულადაა, მაგრამ უქმნელობასთან ერთად განკაცების შემდეგ იგი ხდება ქმნილებაც. ისე როგორც განკაცების შემდეგ ჩვეულთ რომ მაცხოვარი გახდა კაცი, მაცხოვარი გახდა ქმნილება, მაცხოვარი გახდა ხრწნადობითი, ბიოლოგიური ხრწნადობითი სხეულის მქონე, მაცხოვარი გახდა კაცობრივად მოკვდავი და ასე შემდეგ. აი ეს გაგება და ეს ერთადერთი აზრია დიონისე ალექსანდრიელთან, მან უწოდა ქმნილება მაცხოვრის კაცობრივ ბუნებას, ანუ განკაცებული ღმერთის კაცობრივ ბუნებას და არა საკუთრივად და განყენებულად ღმრთეებას, რომელიც ხადი არასოდეს არ განკაცებულა. ასე რომ დიონისე ალექსანდრიელის ეს სწავლება არის ორ ბუნებოვნების ერთ-ერთი უნათლესი დადასტურება, რომ ძეღმერთი შემოქმედი და აბსოლუტურად შეუქმნელი ქმნილება გახდა, ქმნილების ბუნება მიიღო და ეს გახლავთ ზოგადად ორ ბუნებოვნება. ამრიგად თვით იმ კონტექსტის მთლიანი განხილვაც ამას გვიდასტურებს და ამავე დროს ზოგადი შესწავლა დიონისე ალექსანდრიელის შრომებისა. თუმას ის აზრი ჰქონდა, რომ ძეღმერთი ქმნილება, მას სხვა შრომებში როგორ ასე მკვეთრად დამასაბუთებელი იმისა, რომ ძეღმერთი ბუნებითი ღმერთია და ერთი არის იგი როგორც ღმერთი მამასთან და სული წმინდასთან. რა თქმა უნდა, არიანულ გაგებას დიონისე ალექსანდრიელისას, თითქოს დიონისე ალექსანდრიელი სწორედ არიანულ მოძღვრებას ქადაგებდა, რომ ძეღმერთი არის ქმნილებაო, აი ეს ამგვარი ტყუილი სიცრუე ააშკარავებს არიანელთა მოძღვრების უსაფუძვლობას, რადგან და ეს გახლავთ შეგნებული ტყუილი და შეგნებული ტყუილია სწორედ უსაფუძვლობის აუცილებელი და მკვეთრი სიმპტომი, ხოლო თვით დიონისე ალექსანდრიელი ათანასე ალექსანდრიელის განმარტებით იყო და ყოველთვის რჩება მართლმადიდებლობის შეუძრავ ბურჯად, მიუხედავად იმ პოლემიკისა, რაც მის ზემოხსენებულ პირად ეპისტოლესთან დაკავშირებით ციტატის სახით არიანელთაგან მოიხმობოდა. დიონისე ალექსანდრიელზე ჩვენ აუცილებლად კიდევ შევჩერდებით, არის კიდევ ერთი საგანგებოდ ცალკე გამოსაყოფი მხარე, თუმცა ამჯერად ამით დავაბოლოებთ. გმადლობთ ყურადღებისათვის. განმოგძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენი წინა სამი საუბარი ეხებოდა წმინდა დიონისე ალექსანდრიელს. ამ საუბარსაც დიონისე ალექსანდრიელის შესახებ წარმართავთ და ამგვარი სიმრავლე გასაკვირი არ უნდა იყოს, რადგანაც დიონისე ალექსანდრიელის პიროვნება მრავალმხრივ ღირსეული გახლავთ. ჩვენ ნახეთ წინა საუბრებში მისი როგორც მოძღვრის, პოლემისტის, საღვთოწერილის ერთ-ერთი წიგნის აპოკალიფსის რაობის შემფასებლის, აგრეთვე როგორც არიანელთაგან ცილისწამებული სახე. ამჯერად შევეხებით მის პიროვნებასთან და მის მოღვაწეობასთან დაკავშირებულ კიდევ ერთ მნიშვნელოვან ასპექტს, ეს გახლავთ სქოლიასტობა. კომენტირებანი, განმარტებითი, თარგმანებითი ცოლ-ქართულად რომ ვთქვათ, მოღვაწეობის ნიმუშები, ან და ამჯერად რამდენადაც ერთ კონკრეტულ ნიმუშს ვეხებით, ნიმუში დაკავშირებული დიონისე ალექსანდრიელის სახელთან. თუმცა უპირველესად იმას აღნიშნავთ, რომ ყველა ასპექტის განხილვა დიონისე ალექსანდრიელის პიროვნებასთან მიმართებით, იმიტომ გახლავთ მნიშვნელოვანი, რომ დიონისე ალექსანდრიელიც და ორიგენეს მეორე სახელგანთქმული მოწაფეც გრიგოლ ნეოკესარიელიც, რომელიც ჩვენ წინა ლექციებზე, წინა საუბრებზე ხშირად გვიხსენებია, ორივე მათგანი გახლავთ რჯულმდებელი მამები, დიდი ჯულის კანონის მესაფუძვლენი, აღნიშნულ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან და კანონიკურ და ნორმატიულ კრებულში შესულ მოღვაწეთაგან ქრონოლოგიურად ყველაზე ადრეულნი. და ეს მხარე, რომ ჩვენ უბრალოდ საეკლესიო ავტორს კი არ განვიხილავთ, არამედ განვიხილავთ ავტორს რჯულდებითი უფლებამოსილების მქონეს, აი ეს მხარე მის ყოველ გამონათქვამს და მასთან დაკავშირებულ ყოველ წერილობით აზრს რაღაც განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ და ავტორიტეტულია ჩვენთვის.
ამჯერად გულისხმობთ იმ კომენტარს, იმ სკოლიოს, რაც დიონისე ალექსანდრიელს დაურთავს თავისი თანამოსახელის დიონისე არეოპაგელის შრომაზე საღვთოთა სახელთათვის. ჩვენ ეს საკითხი ნაწილობრივ განვიხილეთ, როდესაც წმინდა დიონისე არეოპაგელის შესახებ ჰქონდა რადიო საუბრები, რადიო ლექციები, მაგრამ ამჯერადაც ზოგს გავიმეორებთ ნაწილობრივ მაინც იმ ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვან ფაქტს წარმოაჩენთ, რომ არეოპაგიდული შრომები აღნიშნული მონაცემის საფუძველზე, ესე იგი იმ მონაცემის საფუძველზე, რომ ეს შრომები დიონისე ალექსანდრიელისგან კომენტირებული იყო, ყოველ შემთხვევაში თუნდაც ნაწილი, ამას მნიშვნელობა აქვს, აი ეს ფაქტი ადასტურებს არეოპაგიდული შრომების უეჭველ ადრინდელობას. მსმენელისთვის, რა თქმა უნდა, ცნობილი იქნება ის ათასგვარი შეხლა-შემოხლანი დაპირისპირებანი, რაც არეოპაგიტულ შრომებთან დაკავშირებით არსებობდა და დღესაც არსებობს. ისიც ბევრისთვისაა ცნობილი, რომ ქართულ მეცნიერებაში გამოითქვა კარგახანი აზრი არეოპაგიტული შრომების ქართველი ავტორისგან დაწერის შესახებ და ეს ავტორი, როგორც ფიქრობენ, ყოფილა პეტრე იბერი. რომ არეოპაგიტული შრომების ავტორად დიონისე არეოპაგელი, ესა ფსევდონიმობა, ესე იგი არასიმართლე, ფსევდონიმური რა მონაცემი, ნამდვილი ავტორი არის პეტრე იბერი. მაგრამ პეტრე იბერი გახლავთ მეხუთე საუკუნის მიწურულის მოღვაწე. ჩვეულებრივი ქრონოლოგიით იგი დაახლოებით 591 წელს აღესრულა. და მეხუთე საუკუნის ავტორი თუ პეტრე იბერია, ეს ძეგლებიც თავისთავად ცხადია მეხუთე საუკუნის მეორე ნახევრისა. ასეთ დროს საეკლესიო გადმოცემა და საეკლესიო ტრადიცია, რომ ხსენებული შრომები არეოპაგელისგანაა დაწერილი, სერიოზული ეჭვის ქვეშ დგება და არათუ ეჭვის ქვეშ დგება, თუ ის დამტკიცდა, ეს საეკლესიო ტრადიცია აშკარად სთარი აღმოჩნდება. რადგანაც საეკლესიო ტრადიციით ავტორი არის პირველ მეორე საუკუნეების მიჯნის მოღვაწე დიონისე არეოპაგელი, პავლე მოციქულის მოწაფე. ასეთ დროს, როდესაც ფაქტები აიწონება და ფასდება, ბევრი მკვლევარი, რა თქმა უნდა, უპირისპირდება აზრს იმის შესახებ, რომ პეტრე იბერი შეიძლება იყოს თუნდაც სავარაუდოდ არეოპაგიტული შრომების ავტორი. ყველაზე მკვეთრი და კლასიკური და ღრმად მეცნიერული პოლემიკა აღნიშნულ თეზას გაუმართა ბატონმა კორნელი გეგელიძემ, რომელსაც გამოქვეყნებული აქვს ორი დიდმნიშვნელოვანი რეცენზია თუ შეფასება. ერთი მხრივ შანუა ნოცუბიძის თეორიისა, სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ პეტრე იბერი უნდა იყოს თითქოს და ნამდვილი ავტორი არეოპაგიტული შრომებისა, ერთი რეცენზია ამაზე, კერძოდ არეოპაგელის და ფსევდოდიონისე არეოპაგელისა და პეტრე იბერის იდენტურობის შესახებ, შანუა ნოცუბიძის შრომაზე, რაც მან რუსულად გამოაქვეყნა, ტაინა ფსევდოდიონისე არეოპაგიტა, აი ამ შრომაზე რეცენზია კორნელი გეგელისა, და მეორე მხრივ ბელგიელი მეცნიერის ერნესტ ჰონიგმანის შრომაზე არის თუ არა პეტრე იბერი არეოპაგიტული შრომების ავტორი, რაც 1953 წელს გამოიცა ბელგიაში, ის ნოცუბიძის შრომა 1952 წელს გამოქვეყნდა. აი ეს ორი რეცენზია გახლავთ ყველაზე დიდი პოლემიკური შეპასუხება და ჩვენ შეიძლება პირდაპირ გვეთქვა ამ თეორიის, ამ ჰიპოთეზის აბსოლუტური გაბათილება. მაგრამ რა თქმა უნდა, ჰიპოთეზის გაბათილება ყოფითად ძნელია, მეცნიერულად ის მაშინვე გაბათილებული იყო, მაგრამ როდესაც პატრიოტული განწყობა გადაეჯაჭვება ამა თუ იმ მეცნიერულ თეორიას, ვარაუდს, მისი აღმოფხვრა ძალიან რთულია. შესაბამისად, აზრი იმის შესახებ, რომ არეოპაგიტული შრომები პეტრე იბერმა დაწერა, ქართულ სინამდვილეში ძალიან ძლიერია დღესაც და ბევრს იმდენად უჭირს ამასთან შეგუება, თითქოს რაღაც საშვილიშვილო გვეკარგება. ვერაცნობიერებენ რა იმას, რომ უბრალოდ შეუძლებელია ყველანაირი სხვა არგუმენტი, რომ ჩვენ გავაუქმოთ თვითის ფაქტი, რომ პეტრე იბერი იყო მონოფიზიტი, მონოფიზიტობის ბელადი. ამაზეც კი დავადაიწყეს იმ მიზანდასახულობით, რომ არეოპაგიტული შრომების ავტორობა მას არ ჩამოცილებოდა, მაგრამ ესა აბსოლუტურად უეჭველი, ყოველ მიზეზ გარეშე აურაცხელი არგუმენტი დადასტურებული, რომ პეტრე იბერი გახლდათ ქალკედონის კრების, მსოფლიო კრების კვეთრად უარმყოფელი და მონოფიზიტ და მაკურთხეველი და მათი წინამძღვარი. ასეთი ავტორი, რა თქმა უნდა, ვერანაირად ვერ დაწერდა არეოპაგიტულ შრომებს მართლმადიდებლური მოძღვრების საფუძველთა საფუძველს. მაგრამ რადგანაც ამ საკითხზე პაექრობა მაინც კვეთრი იყო, ასეთ დროს ჩვენ მნიშვნელოვნად ჩავთვალეთ იმ მონაცემის გამომზეურება და დაბეჭდვა, რაც წინამდებარე საუბრის თემას შეადგენს, კერძოდ ერთ-ერთ კომენტარს, ერთ-ერთ სკოლიოს, რაც დიონისე ალექსანდრიელს დაურთავს, გაუკეთებია, აშიაზე მიუწერია დიონისე არეოპაგელის შრომისთვის, ერთ-ერთი შრომისთვის, სახელწოდებით საღვთოთა სახელთათვის. არეოპაგელს მოგეხსენებათ, ოთხი შრომა აქვს და ათი ეპისტოლე.
პირველი შრომა არის სწორედ ეს ძეგლი საღვთოთა სახელთათვის, რომლის ერთ-ერთ თავში საუბარია იმის შესახებ, რომ ღმერთი ყველაზე აღმატებულია, ყოვლის უზესთა ესია. და ერთ კონკრეტულ შემთხვევაში ისიც არის მითითებული, რომ ღმერთი ზიაღემატება ყველა შექმნილ თუ შეუქმნელ ძალას. ძველ ქართულად აგებულსა თუ აუგებელს, ეფრემცირის თარგმანში. არეოპაგელის ამ გამონათქვამმა თავის დროზე მე-6-მე-7 საუკუნეებში დიდი პოლემიკა გამოიწვია. მაშინ არეოპაგიტული შრომები დიონისე არეოპაგელის ავტორობით მიღებული ეკლესიურ ტრადიციაში და მართლმადიდებლობაში უკვე უპირობოა, საბოლოოა და როგორც დიდი ავტორიტეტი ამგვარადაა აღიარებული ეკლესიის მამასთაგან. და როდესაც პაექრობა წარმოიშვა, რა თქმა უნდა, დამოწმებანი ხდება, მაგრამ ამ შემთხვევაში არეოპაგიტული შრომების დამოწმება ხდება, ესე იგი, მე-7 საუკუნეში მიმდინარე ერთ-ერთი მძაფრი პოლემიკის დროს, და ეს პოლემიკა წარმოიშვა მართლმადიდებლობასა და მანიქეიზმს შორის. აი ამ პოლემიკის დროს არგუმენტისათვის და ავტორიტეტად არეოპაგიტული შრომების, აი იმ სიტყვების, რაც უკვე ვთქვით, რომ ღმერთი აღემატება ყველა შექმნილ თუ შეუქმნელ ძალას, აი ამის დამოწმება ხდება არა მართლმადიდებელთაგან, არამედ მანიქეველთაგან. მანიქეველი ეპაექრება რა მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში ისეთ დიდ საეკლესიო ავტორიტეტს, როგორიც გახლავთ მე-7 საუკუნის მოღვაწე წმინდა ანასტასის სინელი. აი ამ ანასტასის ეკამათება რა და ეკამათება შემდეგ საკითხში. მანიქეველები მიიჩნევდნენ, რომ მხოლოდ ღმერთი კი არ არის აბსოლუტურად შეუქმნელი და დაუბადებელი და გაუჩენელი, არამედ მაგალითად ისეთი მატერია, როგორცაა წყალი, ისიც შეუქმნელია და მარადიულია და დაუსაბამოა. ეკლესია, რა თქმა უნდა, ამას კატეგორიულად უარყოფს, რადგანაც დაუსაბამო მხოლოდ ღმერთია, სხვა ყველაფერი ღვთივ შექმნილია. ასეთ დროს მანიქეველს მოაქვს საკმაოდ ძლიერი არგუმენტი, რომ არათუ ჩვენ, არამედ თქვენი მოძღვარნიც იმავეს ქადაგებენ, რასაც ჩვენო. და მოაქვს სწორედ ეს სიტყვები, აი ამბობს დიონისე არეოპაგელი, რომ ღმერთი აღემატება ყველა შექმნილ თუ შეუქმნელ ძალას. აქ შეუქმნელზეა აქცენტი ამ შემთხვევაში, რომ თუ შეუქმნელ ძალებსაც აღემატება, ესე ღვთის გარდაც ყოფილა რაღაც შეუქმნელი, რასაც ღმერთი აღემატება. აი ამის აღიარებად მიაჩნია მანიქეველს მოცემული ადგილი. ახლა ჩვენ ამ შემთხვევაში ქართულად ვთარგმნით. სინამდვილეში ეს შრომები არეოპაგიტული მოგეხსენება დაიწერა ბერძნულ ენაზე და იქ შეუქმნელი შესატყვისი არის ასეთი ტერმინი აქტისტოს. კტიძო ბერძნულად არის შექმნა, გაკეთება, აქედანაა სხვათაშორის სიტყვა კტიტორი, მაშენებელი, მკეთებელი. და აქტისტოს არის შეუქმნელი, გაუკეთებელი. აი ასეთი ძლიერი არგუმენტი მოიტანა მანიქეველმა, რომ არამარტო ღმერთია შეუქმნელი, არამედ კიდევ არსებობს რაღაცა შეუქმნელი, რასაც ღმერთი აღემატება. სწორედ ამ კუთხით მანიქეველის ასეთი მძლავრი არგუმენტის დასაძლევად ანასტასი სინელი, მართლმადიდებელი მოძღვარი, პასუხად ამბობს, რომ დიონისე არეოპაგელი წარმართულ ტერმინოლოგიას ეხნობოდა, იმიტომ რომ წარმართობის ეპოქაში ცხოვრობდა. იგი მის ცხოვრებაში ეს თვალნათლივია, სხვათაშორის ქართულ სინამდვილეში ეფრემ ცირე პირდაპირ ამბობს, რომ ყოველნივე დიონისიოისგან აღწერილნი საწარმართოითა სიტყვითა აღწერილა არს. იმიტომ რომ რა ენაზეც აღიზარდა იგი, ვიდრე ქრისტიანი გახდებოდა მანამდე დიდი გზაგამო წარმართობაში, იგივე ტერმინოლოგია გააქრისტიანა მან, როდესაც თვითვე ქრისტიანი გახდა, მართლმადიდებლური მოძღვრების შინაარსი ჩადო მასში. ამიტომ ამბობს ანასტასი სინელი, ჩვენ რომ გავიგოთ, რას გულისხმობს დიონისე არეოპაგელი ტერმინში შეუქმნელი, უნდა ვიცოდეთ ანტიკური ტერმინოლოგია, ანტიკური გაგება, ესე იგი წარმართული გაგება ამ სიტყვისა, რაც არ ემთხვევა ქრისტიანულს. და თუ როგორ უნდა გავიგოთ ეს სიტყვა, ამბობს ანასტასი სინელი, მე მოგიტანთ ისეთი დიდი ავტორიტეტის სკოლიოს, როგორც არის დიონისე ალექსანდრიელი. ანუ ანასტასი გულისხმობს, რომ ამ ადგილის დიონისე არეოპაგელის ამ სიტყვების კომენტირების აუცილებლობა ადრეც მდგარა. მართლაც ვინც წაიკითხავს ამ შრომას, მაშინვე დაებადება სურვილი, გაიგოს რა იგულისხმება მაშინ, რომელ შეუქმნელ ძალებს აღემატება ღმერთი, განახვთის გარდა არის რომელიმე შეუქმნელი, და თავისთავად ხადია ეს ადრეც დადგებოდა. და მართლაც დამდგარა რა მესამე საუკუნეში, როცა მოღვაწეობდა დიონისე ალექსანდრიელი, ესე იგი 248-365 წლებში, როცა ის ეპისკოპოსი იყო ალექსანდრისა, მას სკოლიოც დაურთავს ამისთვის, რომ აეხსნა შემდგომი თაობის კითხველებისთვის, თუ როგორ უნდა გაიგებოდეს ჩვენგან ბოტანილის სიტყვები. შესაბამისად ამბობს ანასტასი სინელი მე-7 საუკუნეში, რომ და მიმართავს იგი მკითხველს, თუ გსურთ, რომ ამ ადგილის ჭეშმარიტი მნიშვნელობა გაიგოთ და მანიქეური ბრალდება თავიდან აიცილოთ, მე დავიმოწმებ დიონისე არეოპაგელის მოსახელის, სამღვთო დიონისიოსის, ალექსანდრიელთა ეპისკოპოსის, რიტორთაგანის, და მართლა დიონისე ალექსანდრიელი რიტორთაგანი გახლავთ, განმარტებას. და შემდეგ მოდის უკვე ტექსტი. ტექსტი მოდის უკვე დიონისე ალექსანდრიელის კომენტარისა, ანუ ანასტასი სინელს
დიონისე არეობაგელის იმ პრობლემური სიტყვების ჭეშმარიტი მნიშვნელობის გასაგებად მოაქვს იმ სიტყვებზე დართული დიონისე ალექსანდრიელის კომენტარი. ამ კომენტარში დიონისე ალექსანდრიელი ავლენს თავის უღრმეს განსაულულობას აბსოლუტურად ჭეშმარიტ, ობიექტურად თქვა, აქ არაა საჭირო ვინმე ან ქრისტიანი იყოს, ან მანიქეველი, ან წარმართი. ესაა იმდენად ობიექტური განმარტება, როგორც ჩანს იმ დროისთვის, მეშვიდე საუკუნისთვის, დიონისე ალექსანდრიელის ამ განმარტების ციტირება ანასტასი სინელის მიერ იმ მანიქეველზეც მოახდინა გავლენა, რომელიც ანასტასის ეპაექრებოდა და ალბათ დაადუმა კიდეც იგი. დიონისე ალექსანდრიელი როგორ განმარტავს ახლა დიონისე არეობაგელის შესაბამის სიტყვებს? იგი ამბობს, ტერმინი შექმნა და აქედან შექმნილი და შემდეგ მისი საპირისპირო შეუქმნელი არ გაიგებოდა ანტიკურ ტრადიციაში ისე, როგორც ეს საზოგადოდ გაგებულ უნდა იყოს. კერძოდ, შექმნილი ნიშნავდა შედგენილობის მქონეს, შედგენილობაში მყოფს, ხოლო შეუქმნელი, ანუ აქტისტოს, ნიშნავდა შეუდგენელს, შედგენილობაზე აღმატებულს, მატერიალური შედგენილობის არ მქონეს. სხვაგვარად, შექმნილი ეს უდრიდა მატერიალურს, შეუქმნელი უდრიდა არამატერიალურს. არა საზოგადოდ გაუჩენელს დაუსაბამოს, არამედ მატერიაში არ მყოფს, მატერიალური შედგენილობის არ მქონეს. აი, ამას ნიშნავდა შეუქმნელი ანტიკურ ტრადიციაში. და ასეთ შემთხვევაში შეუქმნელი ძალები, ანუ მატერიალური შედგენილობის არ მქონე ძალები, ამბობს დიონისე ალექსანდრიელი, სხვა არაფერია თუ არა ზეციური ანგელოზები. და არეობაგელის სიტყვებით სავსებით ნათელია, რომ ღმერთი არეობაგიტური სწავლებით და მართლმადებლური სწავლებით აღემატება არამხოლოდ მატერიას, არამედ ზემატერიალურ არსებებსაც, ანგელოზებსაც უსასრულოდ აღემატება. აი, ეს აზრია არეობაგელის სიტყვებში. მაგრამ მანიქეველმა პირდაპირ მნიშვნელობით გაიგორა შეუქმნელი, თავისი ეპოქის გაგებით გაიგორა. რა თქმა უნდა, მძლავრი არგუმენტი დაუდო წინ ეკლესიურ მოძღვრებას, რომ აი, თქვენი მოძღვრებაც შეუქმნელ ძალეს აღიარებს. ასეთ შემთხვევაში დიონისე ალექსანდრიელის ეს განმარტება ყველაფერს თავის ადგილზე აყენებს და სავსები თვალნათლივ გვიჩვენებს, რომ არეობაგიტურ სიტყვებში იგულისხმებოდა მხოლოდ და მხოლოდ ერთი მხრივ შექმნილში მატერიალურნი, მატერიალური შედგენილობის მქონე არსნი, ამ ქვეყნიურნი, ესე იგი ფილოსოფიაში მყოფნი, და შეუქმნელში იგულისხმებოდა მატერიალური შედგენილობის მიღმა მყოფნი, არამატერიალური, მატერიალური შედგენილობის არ მქონენი, ანუ ანგელოზური ძალები. და კიდევ მეორე განმარტებაცაა ტერმინოლოგიური, როდესაც დიონისე არეობაგელი ამბობს, რომ ანგელოზები მრავალ არსებანი არიან. მაშინ, როცა ეკლესიური სწავლებით ჩვეულებრივ ანგელოზები ერთ არსება წარმოშობა, რომ ანგელოზთა ბუნება ერთია, ისინი პიროვნულად და ხარისხობრივად განსხვავდებიან. ამჯერადაც დართულია დიონისე ალექსანდრიელის კომენტარი, რომ არეობაგიტური ტერმინი არსება მოცემულ შემთხვევაში არ ნიშნავს მართლაც არსებას, არამედ აქაც წარმართული, ანუ ანტიკური, წინაქრისტიანული შინაარსითაა ეს ტერმინი მოხმობილი, სადაც არსება, ანუ უსია ბერძნულად პიროვნების მნიშვნელობას იტევდა. ისეთივე გაგებით, როგორც ეს ქართულად მაგალითად არსი შეიძლება მრავლობითობაში ვიხმაროთ და ან და არსებაც, ისეთი არსება ჩვენ დღეს ვიტყვით, აი, ქმნილების მნიშვნელობით და რაღაც პიროვნულობის გაგების მნიშვნელობით, რომ შეუდარებელი არსებაო რაღაც, აი, ესეთი გამოთვლა, არსებები და სხვა. პიროვნულობის ნიუანსით არსება ყოფით მეტყველებაში საკმაოდ ხშირია და მით უმეტეს წარმართულ ტერმინოლოგიაში, სადაც ასეთი მკვეთრი გამიჯნულობა არსებასა და პიროვნებას, ანუ ჰიპოსტასსა და არსებას შორის ჯერ კიდევ გამოკვეთილი არ იყო. ამიტომ დიონისე ალექსანდრიელი განმარტავს, რომ ამბობს რა არეობაგელი ანგელოზებზე მრავალ არსებანი არიანო, სინამდვილეში გულისხმობს მრავალ პიროვნებანი არიანო, რაც სავსებით მართლმადებლური სწავლება. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენთვის ერთი მხრივ ის გახლავთ მნიშვნელოვანი, რომ ასეთი ღრმა გადამწყვეტი მნიშვნელობის კომენტარები დაუწერია არეობაგიტურ შრომებზე დიონისე ალექსანდრიელს, რაც მის განსაკუთრებულ საღვთისმეტყველო და არამხოლოდ საღვთისმეტყველო, თუნდაც განსწავლულობითი ნიშნით, ანტიკური ფილოსოფიის თვალსაზრისით, ფილოსოფიურ და ტერმინოლოგიური ცნობიერების კუთხითაც, ტერმინით მცოდნეობით სიღრმეს და ნიჭიერებას და მადლმოსილებას წარმოაჩენს. და ეს კომენტარები დღესაც უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რადგანაც არეობაგელის შრომები კვლავ რჩება თავისთავად ცხადია და ეს პრობლემაც შესაბამის ტერმინებთან დაკავშირებით კვლავ სახეზია და დიონისე ალექსანდრიელის კომენტარები ამ ტერმინებს პრობლემურობას ხსნის და ყოველგვარ მცდარ გაგებას აღნიშნული ტერმინებისას ჩვენ თავიდან გვაშორებს. ეს ერთი მხარეა. და მეორე მხარეც ის გახლავთ, რომ აღნიშნული კომენტარების უბრალოდ არსებობა თავისთავად გვიდასტურებს იმ უეჭველ ფაქტს, რომ არეობაგიტული შრომები დიონისე ალექსანდრიელის მოღვაწეობაზე ადრინდელია.
რა თქმა უნდა, კომენტარი დგება მას შემდეგ, რაც ტექსტი არსებობს. ასე რომ არეობაგიტული შრომები უფრო ადრინდელია და მესამე საუკუნის შუა წლებში მას კომენტარებს უკეთებს დიონისე ალექსანდრიელი. თან ანასტასის ეს ინფორმაცია და ციტირებანი ქართულად თარგმნილია წმინდა არსენ იყალთოელის მიერ მის ცნობილ დოგმატიკონში და ძველ ქართულ თარგმანში ეს ასე გახლავთ. ანასტასი ამბობს, რომ გარემოწერით და თვისთა შინა თარგმანებათა ეგრეთ განგვიმარტაო. დიონისე ალექსანდრიელმა ასე განგვიმარტაო ჩვენ არეობაგელის სიტყვების მნიშვნელობა გარემოწერითა თვისთა თარგმანი. გარემოწერითი ნიშნავს, როდესაც ფურცელზე, ხელნაწერის გვერდზე, ავტორის ტექსტი არის ცენტრში და აშიებზე არის შემოწერილი კომენტარები. აი ასეთი გარემოწერითი კომენტირებით უთარგმანებია ძველ ქართულად, რომ ვთქვათ, ანუ განუმარტავს, აუხსნია დიონისე ალექსანდრიელს დიონისე არეობაგელის შრომის ძნელად გასაგები ადგილები. და შესაბამისად უეჭველია, რომ არეობაგიტული შრომები უადრესია მესამე საუკუნის შუა წლებზე და თანდათანობით მეცნიერულ კვლევაზეებაც უახლოვდება იმის აღიარებას, რომ ჭეშმარიტად დიონისე არეობაგელია ამ შრომების, არეობაგიტული შრომების ავტორი. ხოლო ამ უმნიშვნელოვანესი ფაქტის დადგენისათვის ფიქრობთ დიონისე ალექსანდრიელის ხსენებულ კომენტარებს არეობაგელის შრომებზე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვთ. ჩვენ ამით ვაბოლოებთ დიონისე ალექსანდრიელის შესახებ განხილვას. გმადლობთ ყურადღებისათვის.